ფილმშუდობისა დღეს 13 დეკემბერია და განთიადი სტუდიიდან კახამიქიაშვილი და რუსუდან გეჯეძე მოგესალმებით. ფილმშუდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო ყოველ მშვიდობიან წარმატებულ დღეს გისურვებთ. ვიდრე გაგაცნობთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის ანონს, სტუმრების ვინაობას და თემებს, რაზეც შევაცერებთ უახლოეს საათნახევრის განმავლობაში თქვენს ყურადღებას. უნებრივია მანამდე უნდა წარმოგიდგინოთ საეკლესიო კალენდარი. დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენიებს და ადიდებს წმინდა მოციქულ ანდრია პირველწოდებულს, წმინდა დიდ მეფეს ვახტანგ გორგასალს, წმინდა კათოლიკოსეს პეტრე პირველსა და სამუელ პირველს, წმინდა ფრუმენტის ყოველას გილოცავთ ამ წმინდანების ხსენებას, ქართველთათვის განსაკუთრებული წმინდანების ხსენებაა, ასევე ყველა ანდრიას, ყველა ვახტანგს ულოცავ, ძალიან ბევრი მოსახელია ამ წმინდანები ჩვენ ქვეყანაში, მათი შემწეობა გეწეოდოთ ქრისტინაში. სწორედ ანდრია პირველწოდებულის ღვაწლის შესახებ ვისაუბრებთ დღეს ჩვენთან გადაცემის პირველი სტუმარი ღვთისმშობლის ხარების სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით თავაძე. ასევე ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი მაკა კუტუბიძე, შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის საქართველოს ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ეს ორგანიზაცია ყოველწლიურად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს აჯილდოვებს. დაჯილდოება გაიმართება ხვალ, თუმცა 11 დეკემბერს სპეციალურად განსაკუთრებული პრიზით, რომელიც სპეციალურად შეიქმნა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისთვის, სტუმრები ეწვნენ მის უწმინდესობას საპატრიარქოში გადასცეს ჯილდო. დეტალებზე რა ჯილდოზეა საუბარი, ადაჯილდოება იქნება უკვე ქალბატონი მაკა სტუდიაში ისაუბრებს. და 13, 14 და 15 დეკემბერს საქართველოს უსინათლოთა კავშირის კულტურის ცენტრში სპექტაკლის ცოდვილი სახლები პრემიერა გაიმართება. სწორედ ამ პრემიერის შესახებ ვისაუბრებენ დღეს ჩვენთან სტუმრები, ბატონი ლევან ხაზიური, საქართველოს უსინათლოთა კავშირის ფონიჭალის კულტურის ცენტრის დრამატული წრის ხელმძღვანელი და რეჟისორი თამარ თალაკვაძე, ამავე სპექტაკლის მუსიკალური გამფორმებელი. ასევე ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი კახაბერ ჯომახიძე, ინფექციონისტი, ჩვენი სასაუბრო თემა ჰეპატიტები და C ჰეპატიტის პროგრამა იქნება. საინტერესო გადაცემა მაყურებელს, ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, მე რომ მაყურებელი ვიყო ძალიან დამაინტერესებდა. იმედია ჩემ აზრზე არის ბევრი მათგანი, ვინც ახლა ტელეეკრანებს უსხედან, ან ვინც შემოგვიერთება საათნახევრის განმავლობაში, ასე რომ დაიწყებთან ერთად რამდენიმე წუთში, როგორც რუსუდან მოგახსენოთ, უკვე მოძღვარი შემოგვიერთება და წმინდა ანდრია პირველწოდებულზე ვისაუბრებთ, ნუ გადართავთ. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. გიჩხუბი ეროდეს მე ცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე,
ეგეთი მაგალითს არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს. ეკლესიური აუშეს შემორჩენილი მოძღვარი მარხულო კაი რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. იმაზე დიდი იდეა რომ სიყვარული უფრო ძლიერი ბოროტება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. გრძელდება ჩვენი გადაცემა, ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გელოცავ წმინდა ანდრია პირველწოდებული და წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის სცენების დღეს და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, დეკანოზი დავით თავაძე, დილამშვიდობის მამა დავით, დილამშვიდობისა და მეწვდადაგლოცვის დიდი მადლობა, გილოცავ დღევანდელ დღეს, როდესაც თავში მიულოცებ, აღნიშნე რომ განსაკუთრებული წმინდანების სცენებაა ქართულთათვის. ეს წმინდანები მართლა რაღაც განსაკუთრებულად არის გადაჯაჭვული ჩვენს ისტორიასთან და ანდრია პირველწოდებული ჩვენს გაქრისტიანებასთან. მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, რას ზეიმობს და აღნიშნავს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. მართლმადიდებლოცოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს დღეს ანდრია პირველწოდებულის გარდაცვალების დღეს. ეს არის ჩვენი ქართველების როგორც ასე ვთქვათ რელიგიური ასევე ეროვნული დღესასწაულის, ყოველ შემთხვევაში ასე უნდა იყოს მართლაც. იმიტომ რომ ჩვენი მოახლოების ისტორიული წარსული მაშინ, როდესაც ქართველებს ყველაზე მეტი პატივი უნდა ეცა ანდრია პირველწოდებულისათვის, როგორც პირველი განმანათლებელისათვის, ასე ვთქვათ ნებსით უნებლიეთ სხვადასხვა მიზეზების გამო მე-20 საუკუნეში ისეთ ასე ვთქვათ ვითარებამდეც კი მივედით, რომ ანდრია პირველწოდებული საქართველოში მიმოსვლა და ქადაგება ლეგენდათაც კი გამოცხადდა ჩვენი სახელოვანი მეცნიერები მათ გარკვეული წვლილი შეიტანეს ამაში ნებსით უნებლიეთ, მაგრამ მადლობა ღმერთს ყველაფერი ჩვენი უძმესი უმეტესეს უდიდესი ღვაწლით და ჩვენი მეცნიერების მართლაც დიდი ღვაწლით გამოსწორდა და დღეს მართლაც ჯერმოვნად პატივს მიაღებს ქართველი ერი ანდრია პირველწოდებულს. იმიტომ რომ ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც ამბობს მაგალითად ქართლის ცხოვრება ის იმ პერიოდში შემოვიდა საქართველოში ქართველთა გასაქრისტიანებლად, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო სულიერად ქართველები. ეს არ იყო მხოლოდ აი თქვა ჭეშმარიტი სარწმუნოებიდან გადახრა, ან თქვა სხვა სარწმუნოების მიმდევრობა. ეს გახლდათ წარმართობა რა თქმა უნდა, მაგრამ აი რას წერდნენ ქართველებს, რას წერს ქართლის ცხოვრება, რომ მკვდარსა შესჭამდეს და არა იცოდეს სამარე. აი ასეთი მძიმე სიტყვები წერია ქართველზე და ამ დროს როდესაც მოდიხარ და ასეთი მძიმე პირობებში ცდილობ რომ გაახრისტიანოს ეს ერი, რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში მიუთითებს იმ სიმამაცეს, რომელიც მუდამთან დაყვება მის სახელს, მისი სახელი ჩვენ ვიცით. ანდრია ნიშნავს მამაც, ნიშნავს ვაჟკაცს, მაგრამ სიმამაცეს ისე არ არის, რომ აი როგორც მაგალითად როგორ ზოგიერთ ადამიანს გონია, რომ აი ანდრია ნიშნავს მამაც და ახლა გაუძლიერეს იყო მამაცი, სიმამაცის თავისთავად ღვაწლია მოგეხსენებათ, ეს უნდა შეძლო, ეს უნდა გამოიმუშაო, ეს უნდა მოიმუშაკო და მართლაც ანდრია პირველწოდებული არის სიმამაცის მაგალითი. მან ერთ-ერთმა პირველმა გაახრისტიანა, როგორც ვიცით, ზოგადად წარმართები, ერთ-ერთმა პირველად მიიყვანა ქრისტეს ეკლესიაში წარმართების ეს კაცი იყო. და გარდა ამისა ანდრია პირველწოდებული თავისი ცხოვრების წესითაც ასე ვთქვათ ძალიან მძიმე ცხოვრების წესს ეწეოდა. ზოგიერთი მოსაზრებით ანდრია პირველწოდებული იმიტომ იყო უცოლო, რომ ასე ვთქვათ მან აირჩია ქალწულებრივი გზა მოღვაწეობისა. ქალწულება დაიმარხა, ასე ვთქვათ. და ამიტომაც ზოგი მკვლევარი მე წარმოგიდგენთ მაგალითად რუსი მკვლევარები და სხვა დასავლელი მკვლევარების აზრი ამის შესახებ, რომ ის გამოხებულებშიც კი ცხოვრობდა, მოგზაურობდა ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. ეს ისეთი პირობებია, თუნდაც -40-დან +50 გრადუსამდე ტემპერატურა მერყევს, რომ არა სიძლიერე, რომ არა სიმამაცე, რომ არა ამას ვერ შეძლებდა მოხსენება და ანდრია ეს ადამიანია, რომელიც 3 დღის განმავლობაში ჯვარზე იყო.
ჯვარცმული და მაინც გადაგებდა ესეც რა თქმა უნდა ფიზიკურ ძლიერებას გამოკარით არ ვარ მისი ისე გამოკარ როგორც ქრისტე არის რა თქმა უნდა ასეთი გადმოცემაც და თან ბოდიში ეთიმას დავამატებ რომ აი გადმოცემის თანახმად ანდრია პეტროძებული ჩვენ ხატებიდან კი ვიცით აი თეთრ წვერა რაღაცა თეთრ მაწვერა მოხოცი მაგრამ სიამოვნებაში ის ახალგაზრდობაში იყო აი ესე თქვა ორად გაყოფილი ასეთი გადმოცემა არსებობს შავი წვერით მოგრძოცვილი შავი თმებით ძალიან მაღალი და აი მართლაც ძლიერების და ასე თქვა სულიერი და ფიზიკური სიმამაცის განსახიერება იყო მამადავით, რით იყო გამორჩეული ანდრია პირველწოდებულის სარწმუნოება და მისი სამოციქულო ღვაწლი? ძალიან გამორჩეული ადამიანი იყო ანდრია პირველწოდებული. ესე იგი, ჩვენ ძალიან ვახსენეთ, რომ ზოგი მოსაზრებით ის იყო მანხაცვლება დაიმარხა, თუმცა არსებობს ესეთი მოსაზრებაც, რომ ის იმიტომ იყო უცოლო, რომ მას ქალწულობის აღთქმა კი არ ჰქონდა დადებული, არამედ უბრალოდ ვერ მოასწრო მან ცოლის შერთვა და ამიტომაც იყო ქალწული და ის ბეცაიდელი იყო მოგხსენებათ გენესარეთის ტბასთან ტბისაპირას მდებარე ქალაქიდან იყო გალილეოდან და მას ყავდა უფროსი ძმა პეტრე მოციქული სიმონი შემდეგში პეტრე მოციქული და შემდეგ ის ძმები გადავიდნენ ამ ბეცაიდიდან კაპერნაუმში საცხოვრებლად და იქ ცხოვრობდა პეტრეს მეუღლესთან ერთად და პეტრეს სიძეთან ერთად ერთად ცხოვრობდნენ ერთ ოჯახად ასეთი მოსაზრება ასეთი არსებობს მკვლევარების ასეთი ჟომის ოჯახში ცხოვრობდა ზოგადად პეტრესთან და აი მისი სარწმუნოებრივი როგორც თქვენ მითხარით აი მისი რწმენა გამორჩეული იყო თავიდანვე იმ თავითვე იმიტომ რომ აი მოგხსენებათ რომ ის გალილეაში ცხოვრობდა მაგრამ აი მიდიოდა სამოგზაუროდ, ანუ საკმაოდ დიდი ტერიტორია, მაგალითად გალილეიდან წახვიდე და ჭეშმარიტების საზებრანად წახვიდე და დაემოწაფო მაგალითად იოანე ნათლისმცემელს და ისმინო მისი გადაგება. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი მუდმივად ეძიებდა ღმერთს, ეძიებდა უფალს. ის მუდმივად მძებნელი იყო, მაძიებელი იყო უფლისა და არ ერიდებოდა ასეთ შორს სულებს, შორს მოგზაურობას. ამ დროს არ იყო ადვილი რომ აი ჭეშმარიტებაში გარკვეულიყო ადამიანი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოება ისრაელში მაცხოვარს ელოდებოდა და მხსნელს, ზოგიერთი მოსაზრებით მოიხსენებათ, ზოგის მოსაზრებით მაცხოვარი უნდა ყოფილიყო აი მაგალითად სასულიერო პირი, მსგავსი რაღაცა წინასწარმეტყველი, ზოგი მოსაზრებით უნდა ყოფილიყო რაღაცა პოლიტიკური მოღვაწე, მეფე, რომელიც ახადგენდა ებრაელთა სამეფოს და განადგურებდა ხო. ამიტომ ძალიან ისეთი არეული უცნაური სიტუაცია იყო, ზოგი იმას ხადაგებდა, ზოგი ამას და აი ამ დროს მოდის ანდრია, მოდის ამხელა გზიდან და მაშვრალი თითქოს მოდის იოანესთან და ვის დაემოწაფება, ვისთან მიდის, ვის გადაგებას მოусმენს, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ ის, ვინც განუზადებს უფალს გზას. აი ამიტომ არის მისი სარწმუნოებრივად ძალიან აი განსხვავებული ადამიანია, იცით? აი თუნდაც ის მომენტი, აი როდესაც 40 დღიანი მარხვის შემდეგ, ეშმაგის გამოსვლის შემდეგ იესო ქრისტე ბრუნდება და მდინარე იორდანესთან მიდის და ის დაინახავს იოანე ნათლისმცემელს და მის მოწაფეებს და მათ შორის ანდრიას. აი ამ დროს ძალიან საინტერესოა ის რომ ანდრია პირველწოდებული კიდე სხვა მოწაფესთან ერთად და ჩვენ ვიცით ვინც არის ეს მოწაფე მიდის იესოსთან და ჯერ ხმას ვერ იღებს სანამ იესო არ ეტყვის რომ რა გნებავთ და შემდეგ აი ფარისევლების და მწიგნობრების მსგავსად ამ ფილოსოფიურ კითხვებს კი არ დაუსვამს ან გამოსწერ კითხვებს კი არ დაუსვამს ალბათ ეტყვის სად ცხოვრობ აი ის იმენად ყოლის მომცველი იმენად თავმდაბლობით ახსილი კითხვა თითქოს ეს საცხოვრობ და უფალი მას ეტყვის სადაც ცხოვრობდა და მთელი დღე გაატარებენ ერთად რას ესაუბრება უფალი მას არ ვიცით მაგრამ ის ვიცით რომ მეორე დღეს ის მიდის უკვე პეტრესთან და ეუბნება რომ მე ვიპოვე მესია და კიდევ ერთი შტრიხი თუ შეიძლება ითქვას მის წმენასთან დაკავშირებით მიუხედავად იმისა რომ ანდრია იყო პირველი ადამიანი რომელმაც დაიწყო შეკრება ქრისტეს ეკლესიას პირველწოდებულიც არის ჯერ პირველად მოუწოდა უფალმა და შემდეგ პირველი ადამიანი იყო რომელმაც დაიწყო შეკრება ქრისტეს ეკლესიასა მიიყვანა ქრისტესთან პეტრე ხო ანუ პირველი აგური დადო ხო ამ დროს ესე იგი თითქოს წარმატებული უნდა იყოს პირველი უნდა იყოს მოციქული და შორისაც მაგრამ ის თითქოს ამ დროს თავის თავმდაბლობით ადგილს უთმობს პეტრეს იოანეს იაკობს და ახლა ის იმიტომ აღნიშნე ეს მომენტი რომ ხომ შეიძლებოდა ახლა ჩვენ ადამიანები ვართ ხო ჩვეულებრივი პიროვნება იყო ანდრიაც ხო ჩვენ მithmedes ვიცით სახარებიდან რომ იაკობი და იოანე თავდაპირველად ამშრომლებენ ისეთ მისწრაფებებს რომ აი ერთი მარჯვნივ მინდა ეს მარჯვნივ ერთ მარცხნივ მინდა მის დედასთან ერთად როცა ქრისტე მოვაო სუფევითო ჩვენო თითქოს თანამდებობას მოთხოვენ ქრისტეს და ამ დროს ანდრიას ხო შეიძლებოდა რომ მაგალითად თაბორის მთაზე მარტო სამი მოწაფე წაიყვანა იესო რომ აი შური გასჩენოდა აი ამ პარტავნებაში ჩავარდნილი იყო ხომ შეიძლება რომ რაღაც აი გულით კენოდა თითქოს გამოეხატა ანუ იუდას მსგავსად მოქცეულიყო თუნდაც ვერ დაეტია ეს მაგრამ არა იუდა მუდმივად იყო ქრისტესთან მაგრამ ქრისტესგან შორს დარჩა მაგრამ ანდრია თავისი თავმდაბლობით ის ქრისტესთან დარჩა
იმიტომ რომ აღასრულა ქრისტეს სიტყვები, რომ ისაც უნდა თქვენ შორის იყოს პირველი, იყოს ყველას მსახური და ვინც თავს დაიმდაბლებს ის ამაღლდება. მამა დავით, ანდრია მოციქულის საქართველოში წარმოგზავნა უკავშირდება ღვთისმშობლის კურთხევას, ამაზეც ალბათ იცის უმეტესობა ჩვენგანმა, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენებს, ვინაიდან მასზე ვსაუბრობთ, როგორ მოხდა მისი წარმოგზავნა ჩვენს ქვეყანაში. ეს მოყვა შემდგომ ეკლესიის დაარსება, რის გამო უწოდებით სამოციქულო ეკლესია. თქვენ სწორად ბრძანეთ, როცა ანდრიაზე ვსაუბრობთ და საქართველოში მის ქადაგებაზე და მის მიმოსვლაზე უნდა დავიწყოთ ეს ყველაფერი ღვთისმშობლიდან. სხვანაირად შეუძლებელია. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ღვთისმშობელს ერგო წილად საქართველოს გაქრისტიანება, იბერიის გაქრისტიანება, ხო? აი წილისყრა რას ნიშნავს? წილისყრით ღვთის განგებულება ვლინდება, ხო? მაგრამ სულს ღმერთს ის ვლინდება და ღვთის განგებულებითაც საქართველოში ქრისტიანობა უნდა ეხადაგა დედა ღვთისმშობელს, მაგრამ ამის შემდეგ რაც მოხდა, რაც გვაქვს ჩვენ ცნობები, ეს არის რომ ეუწყა ღვთისმშობლის უფლისგან, რომ ის იერუსალიმში უნდა დარჩენილიყო. ანუ რას ნიშნავს ეს? ასე განიმარტება ეს, რომ ის ყველა მთელი საქრისტიანოს დედაა და მას რომ თქვა წამოსულიყო საქართველოში რაღაცა გამოდიოდა, რომ ის კერძოობითად გამოყოფდა, თქვა რომელიმე მხარეს და ამას შეიძლება დაებრკოლებინა სხვა რომელიმე ქრისტიანების, თქვა სხვა მოსახლეობა. ამიტომაც მიუხედავად იმისა, რომ ასე თქვა საქართველოს გაქრისტიანება თავს იდო ანდრია პირველწოდებულმა და ამ დროს უნდა ვახსენოთ, რა თქმა უნდა, ის სიტყვები რომ ეს იმას რომელიც სიტყვებიც იესო ქრისტემ უთხრა ღვთისმშობელს, რომ აი თვითონ მაცხოვარი მიმართავს ქართლის ცხოვრებიდან გამომდინარე ღვთისმშობელს, რომ მან ასე თქვა შექმნას ხელთუქმნელი ხატი თავისი სახის ფისარზე გამოსახვით და შენს წილ ეს ხატი მკვიდრობდესო იბერიაში. ასრულდა მას ღვთისმშობელს. აი მაინც ასრულდა ღვთისმშობელს კი არ მიუტოვებია საქართველოს. ის ჩამობრძანდა მაინც საქართველოში. მან ანდრიასთან ერთად გააქრისტიანა საქართველო და პირიქით, როგორც ამბობს ძველი ისტორიულ წყაროებში წერია, ანდრია თანაშე ეწეოდა მას, იმიტომ რომ ვინც იცის მაგალითად თქვათ იკონოგრაფია და ის ხატმეტყველება იმისთვის გასაგებია, რომ აი მაგალითად ჩვენ როდესაც ხატს თაყვანს ვცემთ, პიროვნული პატივი მიიღება მის არქეტიპს და იგივეობრივია ხატი მასზე გამოსახული პიროვნების. ანუ ღვთისმშობელს კი არ მიუტოვებია საქართველოს ჩამოვიდა და გააქრისტიანა საქართველო და ერთად ახრისტიანა თვითონ შეიძლება ითქვას საქართველოს თანაშე ეწეოდა ანდრია მას და ძალიან მნიშვნელობა აქვს თვითონ ამის გააზრებას, რომ ეს ღვთისმშობელთან უშუალოდ არის დაკავშირებული ანდრიას მიმოქცევა. საინტერესოა. ანდრია მოციქულის და აღმოსავლეთ პატრიარქის ურთიერთობა. ანტიოქის პატრიარქოს ხუთ ალბათ თქვენ ხო, ანტიოქის პატრიარქი თეოდოსი. საერთოდ მადლობა უფალს რომ როგორ ჩვენ ვახსენეთ წეგან ქართველი მეცნიერების ჩვენი აი მაგალითად საზოგადოებრივი მეცნიერის როგორც არის მეუფე ანანია ჯაფარიძე, ელდარ ბუბულაშვილი, გიორგი გუგუშვილი, თვითონ მეცნიერების ბატონი სერგო ვარდაცანიძე გამოკვლეულია უკვე ეს ანდრია პირველწოდებულის ასე ვთქვათ მიმოსვლა, ანდრია პირველწოდებულის ხადაგება საქართველოში წყარომცოდნეობითაც ეს ყველაფერი უკვე დადასტურებულია და ჩვენ გვაქვს აქედან გამომდინარე ჩვენ საფუძველი გვაქვს იმისი რომ ვიამაყოთ რომ ანდრია პირველწოდებული არის ასე ახლობელი ჩვენთან, ჩვენ ქართველებისათვის და ქართველები მისთვის. ანუ ჩვენ აქედან გვეძლება თქვათ იმ სიამაყის საფუძველი, ისეთი სიამაყისა და ის სიხარულისა, როგორაც ამაყობდა მაგალითად გიორგი მთაწმინდელი, ანდრია პირველწოდებულით. ანუ ესე იგი რას აკეთებდა ჩვენ ვიცით რომ ცნობილი ფაქტი არსებობს მე-11 საუკუნეში, როდესაც დაიწყეს ქართველების არამართმადიდებლებად გამოცხადება, ჩვენ უბრალოდ ვიყავით და ჩვენ ეკლესია ამაში სინამდვილეში აქ მდგომარეობდა მიზეზი ამისი იმაში რომ ანტიოქის პატრიარქი და ანტიოქის საპატრიარქოს ცდილობდა საქართველოს ეკლესიის თავის გავლენაში მოქცევას და შემდეგ არის ცნობილი ეფრემ მცირეცნობა არის ასეთი რომ გიორგი მთაწმინდელი ასე წარმართავს ანტიოქის პატრიარქთან თეოდოსისთან საუბარს რომ შვენის ესრეთო რომ წოდებული იგი წოდებელსა და ემორჩილოსო და რახან წოდებელი არის ანდრია და წოდებული პეტრე და შენახან ამბობ რომ პეტრე საღდარზე ვზივარ, აი ჩვენ მაგალითად ვზივართ ანდრია საღდარზე და თუ მორჩილებაზე ასე თქო საუბარი, მაშინ ახეთ უნდა დაგვიმორჩილოთ თქვენ. მამა დავით, მართლაც როგორ ძანეთ თქვენ გიორგი მთაწმინდელის და ალბათ დიდი წმინდანები და ჩვენ დღეს ძალიან ვამაყობთ იმით რომ სწორედ მოციქულის მიერ განათლებული ვართ, სამოციქულო ეკლესია ვართ, მაინც საინტერესოა საქართველოსა და ანდრია მოციქულის კავშირები, თვითონ მან ორჯერ იმოგზაურა საქართველოში, დააფუძნა ეკლესია, აჭერიდან სამჯერ, აჭერიდან შემოვიდა, კიდევ ერთხელ შევახსენოთ დეტალები და ექსკურსი, რაც მან გაიარა საქართველოში. ანდრია პირველწოდებულის საჭირო მიმოქცევასთან დაკავშირებით
თუ არსებობს მაინც დღეს და ვინმეს ეჭვებარება ამაში, რომ მან ნამდვილად იმოგზაურა საქართველოში, ნამდვილად გააქრისტიანა საქართველოს და ამის გამო საქართველოს ეკლესია სამოციქულოა. ჩვენ მათ შევახსენებთ თუნდაც იმჯერ ისტორიული წყაროებიც რომ შევახსენებთ გარდა ქართლის ცხოვრებისა, რომელიც ასევე ისტორიული წყაროა და არავის ნაკლები წყარო არა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მეცნიერებაში არსებობს უდანაშაულობის პრეზუმპცია, წყაროს არა აქვს ვალდებულება რომ ამტკიცოს ის მართალია, თუ მისი საწინააღმდეგო წყარო არ არსებობს, ხო? ამიტომაც რატომაც არა ქართლის ცხოვრება ვიზე ნაკლები წყაროა, ჯერჯერობით ქართული წყარო ავიღოთ, არსებობს უამრავი ბერძნული, ლათინური წყაროები, სლავური წყაროები, აი მაგალითად ეპიფანე კვიპრელი, ეპიფანე კონსტანტინოპოლელი, სევერიანი კაბალონელის წყარო არსებობს და აგრეთვე სხვადასხვა თუნდაც სლავური წყაროები თქვით უკვე ხომ ამ წყაროების ასე ვთქვათ შეკრებით ჩვენ წინაშე არის ფაქტი და ქართლის ცხოვრებაც ამას ვესაუბრობს რომ იქ საქართველოში როდესაც წამოვიდა საგადაგებლად ანდრია პიროწოდებული ის მოდის თავდაპირველად ტრაპეზუნდის ქვეყანაში, ამ ტრაპიზონში. და ქართლის ცხოვრება ამ ქვეყანას უდროს მეგრელთა ქვეყანას, ანუ ის ქართველური მეგრული ტომებით იყო დასახლებული, ხოლო იქიდან შემოს დიდაჭარაში და აქედან არის შემდეგ ცნობილი ჩვენი უწმიეს ეონდარეს სიტყვები, რომ ჩვენ აჭარები უნდა გავაქრისტიანოთ, აქ უნდა გავაქრისტიანოთ ჩვენ აჭარამ და ესე იგი შემოდის ის დიდაჭარიდან საქართველოში და ესე იგი თავდაპირველად როგორც ამას ქართლის ცხოვრება ის ოძარხეშ გაივლის რკინის ჯვრად წოდებულ მთას გადაივლის რკინის ჯვარი იმიტომ ეწოდებოდა ამ მთას რომ თავად ანდრია მაგმართა ამაზე ჯვარი და გადადის შემდეგ სამცხეში აწყურში სოსანინგეთში და იქ არის ერთი სასწაული როდესაც ის იქ არსებობს ქვრივი სამძივარი რომელსაც ერთადერთ ვარს გაუცოცხლებს და იქ აურმოსახლეობას მონათლავს ისე რომ თქვათ იქ საქართველოს იმდროინდელი მეფის ადერგის მრისხანებასაც დაიმსახურებს და ფაქტობრივად ის იქ როგორც ქართლის ცხოვრებაში წერია დაადგენს სასულიერო პირებსაც შექმნის ფაქტობრივად პირველ ეკლესიას აი დიდაჭარაზე ვახსენეთ როცა შემოვიდეს დიდაჭარაში მას ხატი აქვს ღვთისმშობლის ხატი როგორც გითხარით სადაც იმ ხატს დააბრძანებს იქ აღმოჩნდება წყალი შემდეგ იქ დაატოვებს მოსახლეობის თხოვნით იმ ხატს ღვთისმშობლის სახელზე ეკლესიას ააშენებენ შემდეგ უკვე აი სამცხედან გადადის ფაზისში, ფაზის აუყვებაო და იბერებს მოაქცევს, უცნაური საინტერესო ცნობაა დაცულია წარმოიდგინეთ ფაზისთან ახლოს მდებარე ტომებს უკვე იბერები ეწოდება. შემდეგ იქიდან გადადის სვანეთში, სვანეთი ახლა ისე მარტივად გადასვლა შეიძლება მოიხსნა იფიქროს ადამიანმა ასე არ მოხერხდებოდა, მაგრამ სვანეთი უფრო დიდ ტერიტორიას მოიცავდა მაშინ, როგორც სერგი მაკალათიამ გაარკვია. და შემდეგ გადადის ოსეთში, გადადის იქიდან ჯიქეთში, შემდეგ ჩრდილოეთით მიდის. ანუ ეს მიმოსვლა საერთოდ საქართველოში ანდრია სამჯერ იყო, როგორც უკვე აღნიშნეთ, მესამე მოგზაურობის დროს მან საქართველოში წამოიყვანა სიმონ განანელი და მატათა და ესეც არ არის, რა თქმა უნდა, შემთხვევით, რომ ანდრია პიროწოდებული პირველი მოციქულია სიმონ განანელი ბოლო, ასე ვთქვათ, უკანასკნელი ბოლო მოციქული, ასე ვთქვათ, ბოლოს არჩეული შეიძლება ითქვას ქრისტესი და ამაშიც არის, რა თქმა უნდა, თავისებური საიდუმლოება და ამასთან ერთად თვით აი საქართველოს მოსახლეობა ჩვენ ვიცით ისტორიული წყაროების და არქეოლოგიური წყაროების მეტყველებენ ამაზე რომ უკვე პირველი საუკუნეებიდანვე ნაპოვნია საქართველოში სამარხები, როცა ქრისტიანული წესით მარხავდნენ მას ადამიანებს, ანუ ეს საკმაოდ ღრმა კვალი დატოვა საქართველოში ანდრია მოციქულმა საკმაოდ ღრმა კვალი და ეს ნიშნავს იმას, რომ აი ეს ჩეკითების საუკუნე ეს პერიოდია, როდესაც ემძლავროს წარმართობა და არცად მსოფლიოში ამ დროს არ გამოცხადებოდა სახელმწიფო რელიგია, ქრისტიანობა და საქართველოში როგორ გამოცხადებოდა, ეს იმას საერთოდ არ ნიშნავს, რომ თქვათ მან ბიზნესზე ნაკლებად იქადაგა, ან ჩვენი ეკლესია არ არის სამოციქულო ის უდიდესი არის მისი ყვასლი საქართველოს ქრისტიანობაში. შევახსენოთ მაყურებელს, რომ ის ადგილი, ანუ სოსანგეთი მაშინდელი სამძივრისშვილი გააღადგინა, ეს არის დღევანდელი აწყურის ტერიტორია იქ. და აწყურის ღვთისმშობელია დავადის ხატი, რომელიც ტაძარი საკათედრო აწყურის ხატი და ეს არის უძმესი ადგილი. საბედნიერო დღეს მედის აღდგენა ამ ტაძრის და მართლა გამორჩეული ადგილია. მამუდავით ასევე საინტერესო ძალიან ანდრია მოციქულის მოწამეობრივი აღსასრული და ესეც შევახსენოთ ჩვენს მენელს. ხო, ძალიან საინტერესო მომდაც მისი მოწამეობრივი აღსასრული. ჩვენ ვიცით რომ მან შემდეგ როცა მოიარა, ვთქვათ, მან ფაქტობრივად იქადაგა ცენტრალურ აღმოსავლეთ დასავლეთ აზიაში. ის იყო რომშიაც
ქადაგებდა როგორც ვთქვით შავი ზღვის ჩილო შავი ზღვის ჩtildeო აღმოსავლეთ შავი ზღვის პირეთში და ის უხადაგებდა სკვითებს და სხვა შორის სკვითები საინტერესოა რომ გამორკვეულია უკვე ეს და ორიგენეც სხვა შორის მოწობს ამაზე ჩვენ ზეღანთ ისტორიულ წყაროებში დავასახლე და ორიგენე არ გითხოვს რომ ის სკვითებში ქადაგებდა სკვითები გამორკვეულია უკვე მეცნიერებთან რომ სკვითებში იგულისხმება იბერიული ტომები მიუხედავად იმისა, რომ სხვა მოსაზრებას არსებობს ამასთან დაკავშირებით, თუმცა რუსებთან უკვე ნაკლებად მოიაზრებენ, რუსებს თავად რუსი მკვლევარები ამბობენ, რომ ესენი იყვნენ თმა თეთრი ცისფერთვალა ხალხი, რომლებიც იყვნენ მომთაბარე, მებრძოლი, შეუპოვარი ხალხი იყვნენ, რომელიც იგი იმპერია, ასე ვთქვათ, იყენებდა რაღაცა ძალის გამოსაყენად და დამსჯელი რაღაც ექსპედიციებისათვის და ხოლო შემდეგ ესე იგი ამის შემდეგ ჩადის რომში და ბოლოს ფეოდოსიაში გადადის აგრეთვე ის თესალონიკშიც და ბოლოს ბრუნდებერდს თქვით საბერძნეთის ქალაქ პატრაში და იქ მკვიდრდება და იწყებს რა თქმა უნდა თავის მოციქულურ მოღვაწეობას განაგრძობს ისეთივე შემართებით, სიმამაცით და იმ დროს იქაური პროკონსულის ცოლს განკურნავს სენისაგან შემდეგ ის ქალი მოექცევა ქრისტიანობაზე მაგრამ ქალაქის თავი ასე ვთქვათ მაინც მოიწათინებს პირველწოდებულის იბლის დასჯას და როგორ უხარია პირველწოდებულს ეგ არის ძალიან საინტერესო ეს მომენტი როდესაც ის იმდენად მოხიბლული იყო ხალხი მისი გადაგებით რომ ხალხი შეიკრიბა მისი ჯვარცმის ჟამს და მოითხოვეს მისი ჩამოხსნა და ფაქტობრივად თავის მთავარ ჯვარცმელს ასე ვთქვათ ეგაიც აიძულებდა რომ ჩამოეხსნაო ასეთი განმოცემა არსებობს ანდრია ჯვრიდან მაგრამ თავად ანდრია უნებოდა ხალხს თქვენ ამას გასწავლით თუ ამას კი გადაგებდით თუ მე უფალთან მივდივარ ჩემ მაცხოვართან მივდივარო და 3 წელი შემდეგ 3 დღე გადაგებდა კვლავ ჯვარცმული მაგრამ საინტერესო ეს მომენტია რომ ერთი მომენტი რომ ჩვენ ვიცით ასე ვთქვათ ჯვრის ერთ-ერთი ფორმა რომელსაც ქვია ექსისებური ფორმა ეგრეთებული ანდრიას ჯვარი ხო და უძველესი წარმოშობის ფრესკებზე ჩვენ ანდრიას ხედავთ ჩვეულებრივ ჯვარზე გაკრულს უძველესი უკვე მე-12 საუკუნიდან შემოდის ეს ტრადიცია და არსებობს მეცნიერების ესეთი აზრი რომ ეს არის ფრანგული ბურგუნდიული ტრადიცია არის როდესაც უკვე შემოდის მე-12 საუკუნიდან ექსისებური ჯვარი და აქედან უკვე პეტრე პირველის დროს შემოდის რუსეთში ხოლო უძველეს ტრადიციაში ანდრია არის მაინც ჩვეულებრივ ჯვარზე გაკრული ძველი ფრესკები ამას მეტყველებენ თუმცა მილურსმნული არ არის თოკებით მიბმული და იმას ასე სასწაულებრივად ასე ქადაგებით ასე სიყვარულით ასე შემართებით აღასრულა ანდრია პირველწოდებული და ახლა სულ რამდენიმე წუთი გჭირდება ფაქტობრივად ამოიწურა ჩვენ დრო ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ვთქვათ დღევანდელ თანამედროვე სამყაროში ანდრია მოციქულის მოღვაწეობა რა გზავნილი შეიძლება პარალელი გავყოთ მისი გზავნილი თანამედროვე სამყაროში როგორც ყველა მქადაგებელი ყველა ქრისტიანი ჩვენ როგორც მის ცხოვრებას გადავხედეთ თავი გზავნილი არის ის რომ აი რა პირობების არ უნდა დაიბადო, რა სიყარების არ უნდა დაიბადო, გაუნათლებელი ხარ, არა ხარ გაუნათლებელი, იყო ჩვეულებრივი მეთებზე მოგახსენებათ ხო? ადამიანი ყოველთვის უნდა ისწრებოდეს ჭეშმარიტებისათვის და ყოველთვის აქვს აზრი იმას, რომ ადამიანი მძებნელი იყოს ჭეშმარიტებისა, მიისწრებოდეს, ეძებდეს ჭეშმარიტებას, ერთ-ერთი გზავნილი, როგორც ანდრია ეძებდა მუდმივად ჭეშმარიტებას და იპოვა კიდეც და მეორე როგორც ჩვენ თქვით მისი ცხოვრებიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე მაინც ძალიან მნიშვნელოვანი მგონია რომ ანდრია პირველწოდებული ასე ვთქვათ ყოველგვარ შორს, ყოველგვარ ეგოიზმს და ამპარტავნებას გადაახდა ასე ვთქვათ საკუთარ თავს და ასე ვთქვათ ამ ამატავრობის ნაცვლად თავდაბლობა შეიმოსა და როგორც ჩვენ თქვით მის ადგილას შეიძლებოდა ბევრი ადამიანი გაშორებოდა ქრისტეს რაღაცნაირად აი შური შეპარვოდა როცა თითქოს ის სხვა მოციქულები გამოარჩია მან თავდაპირველად არა ის მიუხედავად იმისა რომ პირველწოდებული იყო მაგრამ მიუხედავად ამისა ის დარჩა და არის საკმაოდ ერთი გამორჩეული მოციქული ყველანაირად ჩვენ როცა დროის სიმცირის გამომის გამორჩეულობაზე უფრო მეტის რამე თქმაც შეიძლებოდა ანუ ყოველ შემთხვევაში ის მისი მთავარი გზავნილი არის რომ იყო თავდაბალი და იუდასავით კი არ იყო ქრისტესთან მაგრამ მასთან არ იყო არამედ აი თავდაბლობით ასე თქვა ქრისტესთან დარჩა. დიდი მადლობა მამადავით სამწუხაროდ ჩვენ ვახტანგ გორგასალზე ვერ ვისაუბრეთ, თუმცა მარტო მისი ანდერით საკამარისია რომ შევახსენოთ ცნობილს, რაც დანაბეფე ვახტანგმა ეძიებდით ქრისტესთვის სიკვდილს. ეს უნიკალური სიტყვები და მისი ცხოვრება და მისი კრედოც ამით ნათქვამია. შეგახსენებთ ანდრია მოციქულის ღვაწლზე გვესაუბრებოდა ღვთისმშობლის ხარების სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით თავაძე. ერთსულოვნების ეთერში კი ახლა 9 საათიანი ლოცვის დროა და მალე დაგიბრუნდებით დაგველოდეთ.
მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხურომე უსუბითა და განწმინდე მე. განბანომე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მას მინომე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საყვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო.
გრძელდება ჩვენი გადაცემა და სიამოვნებით წარმოგიდგენთ მომდევნო სტუმარს ქალბატონი მაკა კოტუბიძე, შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის საქართველოს ორგანიზაციის ხელმძღვანელი. დილამშვიდობისა, მაკა. მადლობა ბრძანებისათვის. ეს არის კომპანია და ასოციაცია, რომელიც ყოველწლიურად აჯილდოებს კომპანიებს და პერსონებს. Ვიდრე დეტალებზე გადავალთ, წელს ვინ დაჯილდოვდა და რა ნომინაციები გამოვლინდა, გვითხარით თქვენი საქმიანობის შესახებ, რამდენი ხანი არსებობს ორგანიზაცია და ძირითადი ფუნქცია და საქმიანობა. Პერიქში მოგესალმებით. ჩვენი ორგანიზაცია უკვე 2003 წლიდან არსებობს. ეს არის 8 ქვეყნის კავშირი. ესე იგი 2003 წლიდან საქმიანობს რეიტინგების სფეროში, ადგენს რეიტინგებს წარმატებული კომპანიების შესახებ. და ამის მიხედვით ვაჯილდოებთ კომპანიებს. საქართველო 2015 წელს შეუერთდა კავშირს, 7 ქვეყანა იყო ჩვენ, 6 ქვეყანა იყო, მე-7 ჩვენ და ჩვენს შემდეგ შეუერთდა კიდევ ერთი ქვეყანა. საქართველოში უკვე 6 ცერემონია გვაქვს ჩატარებული დაჯილდოების, B2B შეხვედრები ასევე და პერსონების დაჯილდოებები კიდე ცალკე. ეს როგორ ხდება, მაკა თქვენ ამდენიმე ქვეყანა აღნიშნეთ, ყველა ქვეყანაში ხდება ეს გამოკითხვა დაჯილდოება? როგორ არის იცით, ყველა ქვეყანას აქვს თავისი ორგანიზაცია და ადგილზე, კი, ყველა ქვეყანას თავისი და შემდეგ ესე კავშირში შედის ეს ყველა ქვეყანა, მაგრამ გვაქვს ისეთი თანამშრომლობა კავშირის შიგნით, მაგალითად ცერემონიები ჩემთან ტარდება საქართველოში, ხო? აი კომპანიებს თუ აქვთ სურვილი გავიდნენ საზღვარგარეთის ბაზარზე დაუშვათ, ხო? გვაქვს ესეთი ფორმატი, აქვთ საშუალება, რომ ჯილდო მიიღონ საქართველოში, კი არა, მიიღონ მაგალითად უკრაინაში ჯილდო, იმიტომ რომ იქ გაიკეთონ რეკლამა და ასე. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვაჯილდოვებთ კომპანიებს, წარმატებულ კომპანიებს და ეს ხდება რეიტინგების მიხედვით და არა დაუშვათ აი რაღაც ვიღაცის აზრით, ან სუბიექტური აზრით, ან რაღაცა, ეს არის ოფიციალურად რეიტინგების საფუძველზე ფინანსურ-ეკონომიკური მაჩვენებლების მიხედვით მრავალი კრიტერიუმი არის იქ იმის მიხედვით დგება ესე იგი ეს რეიტინგები და წარმატებულებს ყველაზე თან ვაჯილდოებთ თან ეს ხდება არა მარტო მსხვილი ბიზნესისთვის, არამედ მცირე, საშუალო და მსხვილი ბიზნესი და ამით საშუალებას ვაძლევთ მცირე საწარმოებსაც კი. ეს პერსონების დაჯილდოება თავიდანვე იყო თუ შემდგომ შემოამოწა? პერსონების დაჯილდოებაზე გეტყვით ჩვენმა კავშირმა მოიპოვა შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის მხარდაჭერა და პარტნიორობთ, ოფიციალური პარტნიორია ჩვენი და უკვე რაც შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაცია გახდა ჩვენი ოფიციალური პარტნიორი, მას შემდეგ ჩვენ გვაქვს უფლება და უკვე ვაჯილდოებთ პერსონებს. ქალბატონო მაკა, თქვენ აჯილდოებთ ასევე პერსონებს, მაგრამ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც დაჯილდოვდა მაღალი რანგის სასულიერო პირი. ამ შემთხვევაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი ნოტარისი. როგორ მოხდა მისი შერჩევა და დაჯილდოება? როგორც ვიცით, სპეციალური ნომინაცია წელს პირველად გადაიცა პატრიარქს და რა ნომინაციაა და რა? ბატონო, გეტყვით. პატრიარქის შემთხვევაში ესე იგი ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ესე იგი სასულიერო პირი ამ 8 ქვეყნიდან უნდა აგვერჩია, ესე იგი გამოგვერჩია და სპეციალური ჯილდო უნდა დაგვეწესებინა და გადაგვეცა ერთ-ერთისთვის. ეს არის საერთაშორისო სახალხო აღიარება. ესე იგი, რო გადავხედეთ, ახლა ჩვენი ქვეყნები არის საქართველო, უკრაინა, რუსეთი, აზერბაიჯანი, ყაზახეთი, უზბეკეთი, ბელორუსია და ესე იგი, რო ესე იგი ვიმსჯელეთ და ყველას აზრის კვლევები ჩავატარეთ, გამოკითხვით და ასე შემდეგ, აი ერთსულოვნად აღმოჩნდა, რომ თვითონ სხვა აღმსარებლობის ქვეყნებშიც კი, ესე იგი, ჩვენმა პატრიარქმა ანუ მოიპოვა მხარდაჭერა. აღიარება, ამიტომ ესე იგი ეს ჯილდო გავაკეთეთ საერთაშორისო სახალხო აღიარება, იმიტომ რომ აი ერთხმად არ ყოფილა დაუშვათ ესე იგი რო დავიწყეთ განხილვა, პირდაპირ შევჩერდით საქართველოს პატრიარქზე. მეტი იქეთ აღარც დაგჭირდა რომ ესე იგი რა. ნომინაცია პირადი სიბრძნით დავწერთ ერთაშორის მშვიდობის და მეგობრობის გამყარებაში. კი, მშვიდობის ყოფაში და მეგობრობის გამყარებაში, ოღონდ ეს აი ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის ისეთი ჯილდო, მაგალითად აი კონკრეტულად გვინდოდა რომ ის ყოფილიყო ამაში ჩადებული რომ მისი სიბრძნის და ავტორიტეტის გამო არის ეს ჯილდო. და
დაჯილდოება არის სხვაგან, ხვალ იქნება ცერემონია, ამაზე ვისაუბრებთ, მაგრამ სპეციალურად ცალკე ესტუმრეთ საპატრიარქოში პატრიარქს გარდაიცვალეს ჯილდო, რომელიც ასევე სპეციალურად დამზადდა ესეთი ჯილდო, ხო ძალიან სოლიდური. ჩვენ გვაქვს საშუალება მოვისმინოთ პატრიარქის სიტყვა ამ დაჯილდოებაზე და შემდგომ უკვე განვერთოთ საუბარი სტუდიაში. მადლობია თქვენი ყურადღებისათვის. ამ წლების განმავლობაში გავაკეთე ის, რაც შემეძლო. მაგრამ ბევრი რამ დამრჩა გასაკეთებელი. სხვები გააკეთებენ უკეთესად. მადლობთ. კიდევ ერთხელ გამოვარდნა პატრიარქმა მის საოცარი თანამდებობა და უბრალოება ამ სიტყვებში. გალბატონო მაგამ, მოდით გადავიდეთ ხვალ გაიმართება ეს დაჯილდოება იმენხოლში, რო იქნება ცერემონია, როგორ ჩაივლის და კიდევ ვინ დაჯილდოვდებიან. მოდი წინასწარ არ ვიტყვი. კი ბატონო, დავწეროთ სურბიზად ფორმატის თქვა როგორ იქნება. ფორმატი გეტყვით, აი ეს ხოთაშორის ჩვენ პატრიარქს პირადად ვეწვიეთ რეზიდენციაში და ესეც ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ პირადად და ეს იქ არ დაგვეძახებინა, იმიტომ კი არ შეგვეწუხებინათ ამ ფორმატი იქ ნუ ცოტა შოუს ელემენტებით არის ის და რა თქმა უნდა, ეხა პატრიარქს იქ ვერ მივიწევდით და ამიტომ პირადად ვეწვიეთ და იქ გადავეცით ეს ჯილდო. ხვალ გარდა ისე იგი გამარჯვებული კომპანიებისა დაჯილდოვდებიან კიდევ ცნობილი პერსონები, ესეთი ჯილდო არის, ორდენი არის, ესეთი ადამიანი ისტორია, რომელიც გადაეცემათ პერსონებს, რომლებიც არა მარტო საქართველოში, არამედ ამ 8 ქვეყნის მასშტაბით და საქართველოს ვარგებს გარეთაც არის როგორც მოხდება ეს პერსონები ამ კუთხით ჯილდოვდებიან, რომლებიც თავის ფარგლებს გააქვს საქმიანობის რა თქმა უნდა, კი. საქართველოს ელჩები. საქართველოს ელჩები მშვიდობისა და მეგობრობის საკითხებში ძალიან სასიამოვნოა. კულტურის, ხელოვნების და სპორტის და ასე შემდეგ, ყველა სხვადასხვა სფეროდან. ყოველწლიურად სხვადასხვა ნომინაციები გაქვთ თუ ერთი ესეთი შეკრული ნომინაცია და სხვადასხვა კომპანიებს და პერსონებს აჯილდოებთ. ერთი ნომინაციები არის, როგორ არის იცით, არის ჯილდო Leader of the Year, რომელიც არის შვეიცარიის ასოციაციის ჯილდო, არის კიდევ მეორე, ეს არის Leader of the Branch. კომპანიებს, რომლებსაც აქვთ უკვე, ესე იგი, დარგის ლიდერი მიღებული, შემდეგ უკვე შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის ჯილდოვდებიან. არ გვაქვს ასევე კიდევ permanent leader, რომელიც ამ სტატისტიკით წლების მანძილზე ლიდერობენ, ესეთი ჯილდო გვაქვს. პერსონებისთვის გვაქვს ორდენი, ესე იგი ადამიანი ისტორია. ეხლა ხვალვის ვაჯილდოვებთ, ჯერ არ ვიტყვი, მაგრამ გეტყვით დავაჯილდოვეთ ნონა გაფრინდაშვილი, ელდარ შენგელაია, ბადრი მაისურაძე. მე არ გამოვჩეს კიდევ ხარ და ძალიან ისეთი სოლიდური ადამიანები მართლა თავის საქმიანობით, რომლებიც გააქვთ არა მარტო ამ ქვეყნებში, რაც შემოწმოთ სოფლიოში, საქართველოს სახელი და იმიტომაც არის ამ ჯილდოს დასახელება ადამიანი ისტორია. როგორც ვთქვი, ძალიან ისეთი პომპეზური ცერემონია ტარდება, ხო, დაჯილდოების. კი, საკმაოდ ყოველთვის აი ჩვენს მიერ ჩატარებული ცერემონიები ყოველთვის გამოირჩევა. როგორ არის იცით, აი ფორმატი ხომ გვაქვს ესეთი, ყველა ქვეყანაში ტარდება დაჯილდოების ცერემონია. ჩემთან რომ ჩამოდიან, ეხა უკრაინული კომპანიები არიან ჩვენთან. რა თქმა უნდა, ჩვენ კავშირს ყავს პრეზიდენტი, რომელიც დღესაღამოს ჩამოფრინდება და ხვალ გაიმართება ეს დაჯილდოების ცერემონია, ის გადასცემს ამ ჯილდოებს ნაწილს რა თქმა უნდა. და ესე იგი ეს კომპანიები, ვინც ჩამოდის, ეხლა ვინც გამოთქვავს სურვილს, რომ საქართველოში ჩამოვიდეს და აქ მიიღოს ჯილდო, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ იმას აინტერესებს საქართველოს ბიზნესის კუთხით. საქართველოს ბაზარი აინტერესებს, ან ინვესტირება უნდა. ყაზახების შარშან მაგალითად ცერემონიაში 15 ყაზახური კომპანია იყო ჩამოსული და კონტრაქტები გააფორმეს B2B შეხვედრებზე. ამიტომ ეს ყველანაირად მარტო ის არ არის, რომ აი დავაჯილდოვეთ და ჯილდო მიიღეს და მორჩა. ეს არის საერთაშორისო ჯილდო, რის შემდეგ ჩვენ უკეთებთ კომპანიებს უწევთ რეკლამას, ვახვედრებთ ერთმანეთს B2B შეხვედრებზე, მე ის კომპანიები ზოგი ინვესტიციებს დებს აქ, ზოგი რაღაც კონტრაქტებს აფორმებენ საქართველოსთან. თქვენი წილი წვლილი შეგამოვიდეს. გარდა წახალისებისა, რაღაცა მათი შემდგომი ურთიერთობების და თანამშრომლობის ბაზას ძალიან დიდი. კი, რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტო ეს ჯილდო და აღიარება, ამ ჯილდოს იქეთ კიდევ ძალიან დიდი ესე იგი ბენეფიტები მოაქვთ, კი, ამას კომპანიებისთვის, გარდა იმისა, რომ ცნობადი არის და ესე იგი უკვე სანდოობა არის დაუშვათ, აქ აწარმოებს რაღაცას, მის ნაწარმი თუ არის ამ ჯილდოს მფლობელი და დატანილი არის ეს სტატუსია უკვე ამ ქვეყნებში, ყველგან ცნობილი არის ეს ჯილდო და საკმაოდ კარგი ბენეფიტებს იღებენ. როგორ ხდება ხოლმე ამ კომპანიების შერჩევა?
ვინ არიან ადამიანები, რომლებიც არჩევენ? აი ხო, ეს კომისია ალბათ, ხო? არა, დასაწყისში ვთქვი მე, ეს არ არის კომისია, ეს არის ციფრებზე დაყრდნობით. აჰა, გასაგებია, რეიტინგის ციფრებზე დაყრდნობით არის. კი, ფინანსურ-ეკონომიკური მაჩვენებლების მიხედვით. იქ შედის ბევრი კრიტერიუმი არის, ბრუნვა, მოგება, ზარალი, გადახდილი, გადასახადები ბიუჯეტში, დასაქმებულების რაოდენობა, დასაქმებულებზე დახარჯული ხელფასების და შრომატევად იყოფა თქვენი სამუშაო. კი, რა თქმა უნდა, ეს რეიტინგები, კი. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, გისურვებთ წარმატებებს, დარწმუნებული ვარ, რომ ხვალის შემდგომ უკვე ძალიან მალე ალბათ დაიწყეთ მომავალი წლისთვის მზადებას და იმ პერსონების გამოვლენას და იმ კომპანიების, რომლებიც იმსახურებენ ამ თქვენს ძალიან სოლიდურ აღიარებას, ჯილდოს და პრემიას და თან საინტერესოა, რომ ეს ხდება, როგორც ვთქვით, უკვე რვა ქვეყნის მასშტაბით და ესეც რაღაცა განსაკუთრებული. და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის მხარდაჭერით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და რა თქმა უნდა, ჩვენი სახელით მოგზაურებით მის უწმინდესობას უღლოცავთ კიდევ ერთ სახალხო აღიარებას. და ეს ნობელი ფაქტია, რომ მართლაც არა მარტო მართლმადიდებელ სამყაროში, მე მგონი ყველა აღსარებლობაში, მიუხედავად რაღაცა რელიგიური შეხედულებებისა, პატრიარქს ძალიან დიდი ავტორიტეტი და სიყვარული აქვს და ის ყველა მოიხსენებს სხვა აღსარებლებიც მას როგორც ძალიან დიდ სულიერ მამას და არა მარტო სულიერ მოღვაწეს, როგორც საერო საზოგადო მოღვაწეს, მართლაც მშვიდობის გამყარებაში ფასდაუდებელი ფასი აქვს ის ეპოქას. უღრმესი მადლობა ხალბატონო მაკამ, შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი გახლავთ ხალბატონი მაკა კოდუფიძე, შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის საქართველოს ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ახლა კი კახა ელენე ვადაჩკორიას რუბრიკის დროა, რომელიც ყოველკვირეულად სხვადასხვა პროფესიებს გვაცნობს. ამჯერად მიმტანის პროფესია მოირგო, მოდით ერთად ვნახოთ როგორ გახდება. ძალიან ნიჭიერი ელენე, რასაც უყურებ ხოლმე სხვა პროფესიებში გადასარევად ართმევს თავს და ვნახოთ აბა როგორ დაწყრიალებს. როგორი მიმტანია? მიმტანის სამპლუაში. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, რუბრიკა პროფესიების შესახებ დღეს 21 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად საქმიანობას მომსახურების სფეროს გაგაცნობთ, კონკრეტულად კი მიმტანის პროფესიას. მე თავადაც მუშაობდი მომსახურების სფეროში და ყველაზე საინტერესო ამ საქმიანობაში მრავალ განსხვავებული ტიპის ადამიანთან ურთიერთობა არის. დრო არის ახლა მოვირგო მიმტანის პროფესია, ჩვენ აფხაზურ რესტორან ამრას ვესტუმრეთ, თუ როგორ გავართმევ თავს ამ რთულ დავალებას, ჩემს რუბრიკაში იხილავთ. წავედით. უკვე მოვირგე ამრას უნიფორმა, ამ პროფესიის სრულად შეცნობაში კი დამეხმარება ამრას მიმტანი, ხალბატონი ხათუნა, გამარჯობა ხათუნა. ჩვენს ტელემაყურებელს რომ ვუთხრათ, რა არის აუცილებელი მიმტანის პროფესიის შესრულებისთვის, რა თვისებები და მანერები? პირველ რიგში სტუმრის მიღება, ღიმილი, თავაზიანად მოპყრობა, რაც მთავარია. ანუ შემდეგ მაგიდასთან მივაცილებს სტუმარს. კომუნიკაბელურობა აუცილებელია და შემდეგ ვეხმარებით შეკვეთის აღებაში, არჩევაში. ამ პროფესიაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის მომღიმარის სახე და რამდენად რთული არის ეს? მე ვფიქრობ, რომ საერთოდ არ არის რთული. ანუ არ აქვს მნიშვნელობა, გაბრაზებული ხარ, მოწყენილი ხარ, ოჯახში რა პრობლემა გაქვს, მაინც მუდმივად ყველაფერს ტოვებ გარეთ და უნდა იყო მომღიმარი, რა თქმა უნდა. კარგით, მაშინ გადავინაცვლოთ ახლა მაგიდებთან და ჩამგთები ამ პროცესში, ვეცდები რომ სრულიად შევითვისო ეს პროფესია. მოგესალმებით. მე ვარ ელენე, ინებეთ მენიუ გაიცანით და დღეს მე მოგესახურებთ თქვენ.
მომსახურების სფეროში და როგორ დაეუფლე ამ პროფესიას? ამ პროფესიას 12 წლის უკან დავეუფლე, ესე რომ ვთქვათ. რა ვიცი, თავიდან ძალიან მიჭირდა, მაგრამ შემდეგ შევეჩვიე ნელ-ნელა. მიმტანებს როგორი ურთიერთობა გაქვთ ერთმანეთთან და ეგრეთ წოდებულ ჩაის როგორ ინაწილებთ? სხვადასხვა ობიექტებზე სხვადასხვანაირად ხდება, არის ინდივიდუალური და არის საერთო ჩაი. ურთიერთობა მეგობრული, რა თქმა უნდა, ისე სხვანაირად ვერ ვიმუშავებ ამ სფეროში. ყველაზე მეტი ეგრეთ წოდებული ჩაი რამდენი დაგრჩენია დღის ბოლოს? დღის ბოლოს რაც მახსოვს ყველაზე მეტი მქონია 600 ლარი. ძალიან მაგარია 600 ლარი. ერთ დღეში. ცნობილი ფაქტია, რომ მიმტანი არ უნდა გავაბრაზოთ, ლეგენდები დადის თუ რა შეიძლება ჩვენს კერძს მიმტანმა დამართოს გაბრაზების შემთხვევაში. თქვენ როგორ გამოხატავთ ამ გაბრაზებას, როდესაც თქვათ უხეშად გექცევათ მომხმარებელი? ვცდილობ, რომ არ შემეტყოს და ისე რომ მიუდგეს სტუმარს, რომ ყველაფერი მოვაგვარო. იმიტომ რომ არის ყველაფერი მოგვარებადი არა. ვთვლი, რომ არ არის. ყოველ შემთხვევაში მე სტუმართან არ ვამშხავნებ იმ გაბრაზებას. და ყველაზე მეტად რა ქცევა გაღიზიანებთ და გაბრაზებთ მომხმარებლის? შეიძლება ახლა შეურაცხყოფ ან გამაბრაზოს ძალიან ან რაღაც ეგეთი შემთხვევა არ მქონია სიმართლე გითხრათ. რამე უჩვეულო და უცნაური თუ შეგმთხვევია ძალიან ბევრ განსხვავებული ტიპის ადამიანთან გიწევს ურთიერთობა და დარწმუნებული ვარ იქნება რაიმე გასახსენებელი. ერთ-ერთი მახსოვს ესეთი შემთხვევა, ჩემი მუშაობის პირველი დღე იყო ამ სფეროში. მომიწია პირველად მაგიდასთან მომსახურეობა და სტუმარს ასეთ გადავაყარე ბლინები. ეგ იყო ძალიან მწარე რეაქცია სტუმრის? პოზიტიური. აი, კარგია რომ პოზიტიური მომხმარებელი. კი. ადგილი, რომელიც ყოველს ძალიან გვენატრება, ეს არის აფხაზეთი და სოხუმი და ამ ადგილებში ყავას აუცილებლად ხარშავდნენ ქვიშაზე. და აი, ხათუნა დამეხმარება ახლა მე ამ ყავის მომზადებაში. ხათუნა, აბა როგორ ვიწყებთ? კრიტერიუმებით ირჩევთ თქვენ თანამშრომლებს ობიექტისთვის? კრიტერიუმები ბევრია. ძირითადად, რა თქმა უნდა, ახლა თავიდან პირველ რიგში ვიზუალურ მხარეს ვაქცევთ ყურადღებას. ამ პროფესიაზე ყოველთვის მოდის ისეთი ადამიანი, რომელიც ამ პროფესიას ჯერჯერობით, ესე ვთქვათ, პროფესიონალურად არ ფლობს და ასევე, სარესტორნო ბიზნესში მიმტანის პოზიცია არის ყველაზე მოძრავი, ყველა მოდის დროებით სამსახური არის ძირითადად თითქმის ყველასთვის. სწორედ ამის კითხვა მინდოდა, თქვენ უკვე გამოსულ კადრებს იყვანს თუ ადგილზე ხდება, შემდეგ გადამზადება, სტაჟირება, შესწავლა? კი ბატონო, ძირითადად ჩვენი პერსონალი არის ადგილზე გადამზადებული. რა თქმა უნდა, ყოველთვის 1 ან 2 მთელი, ვთქვათ, პერსონალიდან, მთელი მიმტანებიდან ჯობია იყოს გამოცდილი, რადგან იქიდან უყურებენ და ითვისებენ. მე უკვე ჩვენ ტრეინინგებს ვატარებთ და იქიდან ითვისებენ. თქვენი დევიზიც ის არის, რომ მომხმარებელი ყოველთვის მართალი არის? კი ბატონო, ეს დევიზი არის, სარესტორნო დევიზი არის და უკვე მე ვფიქრობ ალბათ რესტორნის დაარსებიდან ესეა და ყველა ცდილობს მაგ დევიზის ირგვლივ იმოძრაოს. თქვენ გაქვთ აფხაზური რესტორანი და მოთხოვნა როგორი არის საზოგადოების დაინტერესება და რომელი კერძები გაქვთ ისეთი ყველაზე პოპულარული, რაზეც უფრო ხშირი არის მოთხოვნა? კი ბატონო, რა თქმა უნდა, აფხაზური რესტორანი მოთხოვნადი იქიდან გამოვიდა, რომ უცნობი იყო საერთოდ საქართველოში აფხაზური და ყველას რაღაც ნოსტალგიაც ჰქონდათ, ინტერესი დიდი იყო და თან ეხა სიმართლე გითხრათ, აფხაზურ კერძებზე ეხა რომ მოთხოვნილება თავიდან ყველა ინტერესით მოდიოდა, უბრალოდ აინტერესებდა აფხაზურ რესტორანში მოხვდები, რა თქმა უნდა, რაღაც აფხაზურს გასინჯავ. ყველაზე მოთხოვნადი კერძი რა გაქვთ? ყველაზე მოთხოვნადი კერძი დღეს არის ელარჯი აფხაზური შაშხით. ასეთი საინტერესო აღმოჩნდა ერთი დღე მიმტანად, გამიმართლა ჩემი სტუმრები ძალიან პოზიტიურები აღმოჩნდნენ. იმედი მაქვს ჩემი მომსახურებით ისინი ძალიან კმაყოფილები არიან. მე კეთილი სურვილებით ერთი კვირით გემშვიდობებით. საინტერესო ეგრეთ წოდებული ჩაი თუ გაუყვეს ელენეს.
ჩაია არ ვიცი ალბათ არ გაუყვეს, მაგრამ ქვიშაზე ყავას ისე ადუღებდნენ, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეთერი რომ დამთავრდება, წავიდეთ და დავლიოთ სტუმრებთან ერთად. და აფხაზური კერძების მიირთვოთ. ელენი დაგვხვდება. შეიძლება ელენი შეითავსა ეს ფუნქცია, იმიტომ რომ სანამ სამსახურში მოვა დილადრიან ვიდრე განთიადია, თავისუფლად შეიძლება იმიტენოთ იმუშაოს. კარგი, მოდი ახლა სტუმრებს რომელსაც ყავაზე ვეპატიჟებით მანამდე წარვადგინოთ. მე არ ვეპატიჟეთ აფთოდ უკვე ყავაზე ვეპატიჟებით უკვე. ესე იგი ჩვენი დღევანდელი მომდევნო სტუმრები გახლავთ ბატონი ლევან ხაზიური საქართველოს უსინათლოთა კავშირის ფონიჭალის კულტურის ცენტრის დრამატული წრის ხელმძღვანელი, ასევე რეჟისორი და ქალბატონი თამარ თალაკვაძე ამ მუსიკალური განფორმებელი სპექტაკლისა, რომელიც 13, 14 და 15 დეკემბერს გაიმართება. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ცოდვილი სახლები, ესე ქვია სპექტაკლს, რომელიც 13, 14 და 15 დეკემბერს გაიმართება. მოდით. ანუ დღეს ხვალდაზე? დღეს ხვალდაზე. ვინ იღებს ამ სპექტაკლში მონაწილეობას და როგორ შეკრიბეთ დასი? ესე იგი, სანამ გადავიდოდი სპექტაკლზე, მინდა ელენესაც გამოვეხმაო, რომ ყავის, ანუ ფაქტიურად მონა ვარ ჩვეულებრივი და სიამოვნებით გასწავლეთ. ხედავ, ელენე ესაჭიროა. მადლობა ელენეს ამისთვის. რუსკი გეპატიჟება თუნდაც მე თორმე განთიადის მე, მაგრამ მაინც გეპატიჟება. რაც შეეხება სპექტაკლს, მონაწილეობენ, ანუ სინთეზი გავაკეთე მხედველი და უსინათლო ადამიანების. არის ერთი ადამიანი, რომელიც ტოტალი და საერთოდ ვერ ხედავს. ორი მცირე მხედველია და არჩენილი მხედველი და მთლიანობაში რაღაც გამოვა ალბათ, არ ვიცი დღეს ვნახავთ. ეს სპექტაკლის პირველი სპექტაკლია თუ ეს არის მანდ უსინათლოთა კავშირში მეოთხე. რამდენი ხანია რაც უსინათლოთა კავშირში ამ პროფესიით? მესამე წელი არის უკვე. ჭირა მე რა თქმა უნდა რაღაცა ხედულ ხალხთან ძალიან რთულია სპექტაკლის დადგმა და მუშაობა და ალბათ რაღაც გარკვეულ სრთულობას მაინც ქრის ადამიანები რომლებიც ვერ ხედავენ ფიზიკურად, თუმცა შეიძლება გაცილებით ნიჭიერები არიან ვიდრე მხედველები. მაინც რაღაც სრთულები არის ალბათ. ხო, როგორ გიწევთ ურთიერთობა, როგორ ხდება, აი რა პროცესია, რა სპეციფიკაა, იმიტომ რომ მე არც სამწუხაროდ არც მინახავს უსინათლობის სპექტაკლი, თუმცა არის ხოლმე ღონისძიებები და როგორ ხდება ურთიერთობა? ხო და გაქვს შესაძლებლობა რომ ხო, ნამდვილად წავიდეთ და ნახო. ესე იგი ადრე ვისაუბრე და ვიტყვი იმას, რომ თავით ამ სტერეოტიპი ვთქონდა, რომ აი ვერ ვიმუშავებთ იმათთან, იმიტომ რომ როგორც ახსენეთ, ხო, ხედვა ადამიანებთან ჭირს, რა თქმა უნდა, ხანდახან და ხშირად სპექტაკლის დადგმა და ურთიერთობა და რაღაც მიზანსცენაზე საუბარი და ამოცანის მიცემა, ხო, მაგრამ ამ ადამიანებს აქვთ გამახვილებული განსაკუთრებით სმენა. ანუ თუნდაც სცენაზე მოძრაობის დროს ითვლიან ნაბიჯებს. სმენით გრძნობენ, თუნდაც შეიძლება მის წინ დგას კამი. ჩემთვის ახლა წარმოუდგენელი როგორ შეიძლება სმენით გაიგოს კამი დგას, მაგრამ რაღაც ხო, სხვა ნიჭები არის. შინაგანი ხო რაღაც ემოცია ვითარდება, ინტუიცია არის. ამაზე შეიძლება არის საუბარი თუ დაუკვირდებით ესეა, რაღაცნაირად ადამიანს, რომელიც რაღაც გარკვეული პრობლემა აქვს, ხედველობა იქნება, სმენა იქნება, რაღაც ღმერთი სხვა ნიჭებს უნთერებს და რაღაც აუცილებლად ახერხებენ და შეიძლება ხანდახან უფრო ნიჭიერებიც არის. კი და საინტერესო ის არის. აუხსნელია ბუნებრივი. საინტერესო ის არის, რომ თითქმის თითოეული მათგანი მღერის კარგად. კი. აი ამ კუთხით ჩვენს შემდგომ სტუმარს გალობთ თამარს ვკითხავთ თქვენ ამ ცენტრის ასე ვთქვათ ხელმძღვანელობით ანსამბლის და ასევე სპექტაკლის მუსიკალური განფორმებელი თქვენი პროფესიითაც გვითხარით მათზე რა შეიძლება ითქვას. გოგონათა გუნდის ხელმძღვანელი. დიახ, გოგონათა გუნდის ხელმძღვანელი ვარ, მოგესალმებით. გილოცავთ წმინდა ანდრია მოციქულის ხსენება შეგეძლოთ გაგაძლიეროთ. მე თებერვლიდან მუშაობ ამ წლის თებერვლიდან ამ საოცარ ადამიანებთან და ჩემთვისაც შოკის მომგვრელი იყო შემოთავაზება და მართალი გითხრათ რაღაც გარკვეული პერიოდი დამჭირდა რომ მომეფიქრებინა, ანუ როგორ უნდა პროფესიულად როგორ უნდა მეურთიერთობა მათთან, მაგრამ პირველივე დღეს როცა მივედი, ვიცი, ანუ ჩათვალეთ რომ ეს პრობლემა არ არსებობს, რაღაცნაირად ძალიან პოზიტიურები არიან, რაღაც თავიანთი დამოკიდებულება აქვთ, გამახვილებული სმენა რო აქვთ და ნიჭიერები რო არიან, ნუ მაგას ახლა მაგაზე აღარ დავთ, დიახ, რა თქმა უნდა, ანუ ურთიერთობა ხდება როგორ ყველაფერს რა თქმა უნდა ზეპირად სწავლობენ. არის გამონაკლისი დაუშვათ შეიძლება ტექსტი ბრაერის შრიფტით ჩაიწერონ, მაგრამ ზოგადად მაინც ზეპირად სწავლობენ და თან საოცარი სმენა აქვთ. საოცარი მეხსიერება და რაღაც ფერებში ხედავენ მოვლენებს, ადამიანებს და რაღაცა განსაკუთრებულად აღიქვამენ სიტუაციას და რა ძალიან საინტერესო ხალხია. ჩვენთვის ამოუცნობია მათი
მრავალფეროვანი სამყარო. და იცით ერთი მინდა ვთქვა რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ხედელი ადამიანები ხშირად მოდიოდნენ ჩვენთან. იმიტომ რომ აი ჩვენ ახლა სპექტაკლში გვეხმარებიან ლევანის სტუდიის ბავშვები და მე ძალიან მიხარია რომ ბავშვები პირველივე დღიდან აი ისე დადებითი განწყობით მოვიდნენ ჩვენთან და გუშინ მეუნებოდნენ რა ორო დამთავრდებაო, მე რა რაღაცას მოგვაკლდებაო, რა რაღაცას მომენტეს ურთიერთობა. აი რო უყურებდი მათთვის პრობლემაც კი არ იყო რომ დაუშვათ იქ რაღაც მომენტში გავიწყდება რომ ვერ ხედავს და შეიძლება ან დაგეჯახოს ან ხელი უნდა მოკიდო დაასვა და ყველაზე მთავარი ის არის რომ გედევანი რომელიც საერთოდ ვერ ხედავს მხედველს თამაშობს სპექტაკლში და რაც ლევანმა საოცარი სცენები გააკეთა. აი რა შინაარსის არის ეს სპექტაკლი? სახელი ისეთი ქვია. სცენარი გვაინტერესებს. სოდვილის სახლები რაღაც ინტრიგაში გაკეთებს ხო, მაგრამ სოდვილები ვერც უყოლა, მაგრამ ეს არის კაცზე, რომელსაც ართმევენ სახლს, ხვდება სხვა ინსტანციებში, ხალხი თითქოს თანაუგრძნობს დახმარებასაც პირდება. სოციალური სპექტაკლი გამოდის ფაქტიურად. დამთვლიანობაში ხვდება სასამართლოში, სადაც ესეთ ღიმილით ხვდება მოსამართლე და ძალიან პოზიტიური, კარგი დამოკიდებულებით და ესევე პოზიტიურად ართმევს სახლს. ეს თავარი გმირი უსინათლოა? კი, ეს გედეონ კევლიშვილი. თამაშობს ჩვეულებრივ. კი, მხედველს თამაშობს. ეს იდეა მომივიდა, იმიტომ რომ აი ჩემმა მეგობარმა ძალიან ბევრზე ვიცი, რომ პატიოსანის შრომით ნაშრომი სახლი წაართვეს და ძალიან ცუდია ჩემთვის ვცდილობ არ განვიკითხო რაღაც ადამიანები, მაგრამ მე რო ვიღაც მართმევს სახლს და შენ ხერთად აგიფაროს ერთსული გაქვს რომ აუქციონზე შეხვიდე და იახბათ იყიდო ჩემი წართული სახლი ხო? ანუ ეს ძალიან სულის სისტემაა. ამიტომ ეს გავაწყვეტე რაღაც ცოდვილი სახლები უფრო მე მგონი მე არ ვიყიდი ყოველ შემთხვევაში. კარგი სახელი დაგირქმევიათ. ხო. თქვენია თემატიკა პიესა? ასე კი მაინტერესებს. ხო, ინსცენირება. ასე კი რა არის თქვენი მსახიობების? ახლა ქალბატონმა თამარმა ახსენა ბავშვები. კი. ყველაზე პატარა არის 14 წლის. და ყველაზე უფროსი? 19. იცით რა მინდა გითხოთ, შესაძლოა ახლა ჩვენ გვისმენდეს უსინათლო რომელიმე ან მათი ოჯახის წევრად, დავუშვათ გავუშვათ სურვილი რომ თქვენთან მოვიდეს ან შემდგომ სპექტაკლში მიიღოს მონაწილეობა, როგორ ხდება ეს შერჩევა მათი ან შესაძლებელია თუ არა და ესე დავუშვათ სურვილი შემთხვევაში მოხდეს თქვენთან. კი, ადამიანებს ვისაც უყვარს თეატრი, ვისაც უყვარს ხელოვნება, მისი კარი ყოველთვის ღია, არ არსებობს კრიტერიუმები, რომ რაღაცის და გამო და სად არის ეს კარი? ეს არის ქვემო ფონიჭალაში უსინათლოთა კულტურის ცენტრი არის ეს. იგივე კითხვა თქვენც უნდა გისვათ თუ როგორც კი ძალიან ნიჭიერები არიან და შეიძლება ბევრი მათგანი გვისმენს და არ იცოდათ თქვენ შესახებ და შეუძლიათ მოვიდნენ და თუ მია ასე იმგერები? მარტო მია არა მგერი რომ ეს არის. საწყისი ხო არის მია ადორემ ფასოლასიდო თუ იცი თუ მე სიამოვნებით აი რუსკაის აკეთებს ამას, მაგრამ ერთ-ერთი არსებობს. ვისაც უყვარს სიმღერა და ვისაც ოდნავ შესაძლებლობა აქვს და მონაცემები რომ იმღეროს, სიამოვნებით მე ვიღებ. ძალიან კარგია. რაღაც ალბათ ორივესთვის დიდი ბედნიერება ექნება, როცა თქვენი შრომის შედეგს ხედავთ, ხო? რაღაც სიამოვნება ექნება დიდი. ძალიან. კი, სხვა შორის თამნა არის ძალიან კომფორტული პარტნიორი, იმიტომ რომ აი რაღაც მიზანს მოვიფიქრე და რაღაც ხო. თავის ვერსიას მუსიკალურს. რაღაც აი ბევრ ვერსიას მომაყრის რაღაც, ოღონდ აი თითოეულ მათგანი ძალიან მაგარია. მე უკვე მიჭირს რომელი ჯოხი. საუკეთესო და კინოული რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაც კარგი საუნდი რო იწვრილება რაღაც, მაგრამ მაინც თლიანობაში ალბათ საუკეთესოს ვეძებთ ხოლმე და პოულობ. აპირებთ ორივე თქვენ მათთან ურთიერთობის და თანამშრომლობის გაგრძელებას და ამ სფეროში კიდე. კი, სულ ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს იმისი, რომ აი ოდესღაც გაკეთდეს უსინათლოთა თეატრი. შესანიშნავი იქნება. დააქვთ ამაზე პროექტი საუბრები ხელმძღვანელობასთან გაგეუბნებათ. პროექტი და იდეა არის მთავარი სპონსორი. მთავარი არის ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბევრმა ადამიანმა თავისი შესაძლებლობები გამოამჟღავნოს და რაღაცნაირად გარიყულად არიგზნონ თავი და აი მოხდეს ინტეგრირება მათი საზოგადოებაში რა. და ძალიან კარგი მხედველი მსახიობების, რომლებიც გეხმარებიან, ვინ არიან ეს ადამიანები? მხედველი მსახიობები, ერთ-ერთი მსახიობი სამონაც არის. თქვენ ყოფილხარ ესე იგი მრავალხმიანი ადამიანი. ლევანთან რო გექნებათ ურთიერთობა, შესაძლებელს რეკვიზიტორობად შეიცავს რაღაც. მოძრავი თეატრი ყოფილხარ. ნუ რა ვქნათ, როცა ფინანსური გაჭირვება გვაქვს და თეატრი არა გვაქვს, ამიტომ ყველაფერი ჩვენ უნდა გავაკეთოთ. შვენიერია. საინტერესო ალბათ ისინი ძალიან ბედნიერები არიან ამით.
კერძო როცა არა ვთქვათ პროფესიონალი მოყვარულია ის სცენაზე, ვიცი რომ დიდი სიამოვნება და მეტყვი ზუსტად ადამიანი რომელსაც შეიძლება ამ კუთხით პრობლემა აქვს და რაღაცა ყველაფერ შეიძლება რომ ორმაგინიტი გამოვალინოს და არამსო დაუშვათ შეიძლება ქუჩაში ვინმეს დაეჯახოს კი რა სცენაზე თამაშობს, ნუ წარმომიდგენია მათი ემოცია და კახას უყვარს ქველმოქმედება და დარწმუნებული ვარ შემოგთავაზებთ თავიანთ კანდიდატურას რომ დაგეხმაროთ მომავალ. შენ საერთოდ იგივეა ასაფში გაერთიანდი. ხო, შემიძლია თქო. ესე იგი კახა ორ რაღაცას ვიტყვი, ანუ დაკავშირებული ერთმანეთთან, ანუ გედეონ კელუში ვინც ვახსენეთ, ანუ რატო გავამახული ყურადღება, რომ ეს ადამიანები ტოტალი რომელიც საერთოდ ვერ ხედავს. წინა სპექტაკლში რაღაც ესეთი სცენა იყო, რომ კარადაში უნდა შევიდეს და უცებ გააღოს კარები გამოვიდეს. ესე იგი, ისეთი მანევრი გააკეთა სპექტაკლის დროს, რომ რაღაცა ჩვენ გამოჩნდა მეთქი ხედავს ეს რაღაც საშიასაქმე, თორე ხედავს აშკარად, ხედველი ვერ გააკეთებდა ამას. გააღო შევიდა რაღაც გამოხტა, რაღაცები გააკეთა და დადგა. თან პირდაპირ მაყურებლის წინ. ანუ იქ ნერვიულობა არის პრემიერაზე, იქ რაღაც და აი უსინათლო რომ ესეთი რაღაცები გააკეთოს. სხვა ძალები ირთვება ფაქტია. ხო. კი რა თქმა უნდა, დაკრა შევწყვიტე. აი რაღაც ამიერად, რომ რაღაცა ვიფიქრე, ეს შოკის მომგვრელი იყო, მართლა. დიდი მადლობა წარმატებებს ვუსურვებთ თქვენს თეატრს, კიდევ მრავალი სპექტაკლი დაგედგათ. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენოთ, რომ ჩვენი სტუმრები გახდნენ საქართველოს უსინათლოთა კავშირის ფუნიჭალის კულტურის ცენტრის დრამატული წრის ხელმძღვანელი ბატონი ლევან ხაზიური, რეჟისორი და ქალბატონი თამარ თალაკვაძე, ამავე ცენტრის უსინათლოთა ქალთა ანსამბლის ხელმძღვანელი და ასევე ამ სპექტაკლის მუსიკალური განფორმებელი, რომლის შესახებაც ახლა საუბრობდით. მადლობას მოგახსენებთ. ახლა კი ჩვენი კოლეგა გულგამ გალუბრიშვილი ჩაგვერთვება და დღეს ტრადიციული რუბრიკა იქნება საღამოს გადაცემა პროგრამა კვასხოს მოძღვარი. გუგა გვეტყვის თუ ვინ იქნება მის სტუმარი და რა თემაზე ისაუბრებენ. გუგა დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათს ტრადიციულად საღამოს რვის ნახევარზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში იქნება გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება წნეთის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook Live რეჟიმში თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები და აგრეთვე დაგვირეკოთ ნომერზე 2301515. დიდი მადლობა გუგას, წარმატებებს ვუსურვებთ და რამდენიმე წუთში უკვე ჩვენ მომდევნო სტუმარი შემოგვირთება ინფექციონისტი ბატონი კახა ბერჯომახიძე და ჩვენ ჰეპატიტებზე ვისაუბრებთ. დარწმუნებული ვარ ჩვენ სმენელს მაყურებელს ეს თემა ძალიან ასე რომ არ გადაერთოთ დაგველოდეთ. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია.
გრძელდება ჩვენი გადაცემა, დავბრუნდით მომდევნო სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ ბატონი კახაბერ ჩომახიძე, ინფექციონისტი და ჰეპატოლოგი. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ ჰეპატიტების შესახებ უნდა ვისაუბროთ, მაგრამ მოდით დავიწყოთ ყველაზე რთული ჰეპატიტიდან, C ჰეპატიტით. და ყველაზე გავრცელებულით. რა მდგომარეობაა ამ მხრივ საქართველოში? საქართველოში როგორია სტატისტიკა? ალბათ გამორჩეული მდგომარეობაა მსოფლიოში, გამორჩეული იმ მხრივ, რომ დღესდღეობით ჩვენ ვართ პირველი ქვეყანა, სადაც უფასო სახელმწიფო პროგრამა მუშაობს C ჰეპატიტის მკურნალობის. ძალიან ძვირი ელიმინაციის პროგრამა. წარმოუდგენლად ძვირფასი წამალია, ანუ ძვირი ღირს ეს წამალი, რომელიც საჩუქრად გადაეცემა თითოეულ ამ პაციენტს. და აი ეს დაახლოებით 7% არის მოსახლეობის, ეს არის 200,000 ადამიანამდე, რაც დარეგისტრირებულია C ჰეპატიტიანი, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველას ჯერ არ უმკურნალია, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ბევრი ძალიან სკეპტიკურად უყურებს ამას. ახლა უნდა გვეკითხა, ეს მე სხვადასხვა ხსმენია ესეთი რამ და ბევრი ამის გამო ამკურნალდეს, რომ ეს არის რაღაც საცდელი პრეპარატი, რომელზეც თიან ჩვენზე და თუ გაამართლებს, მე მსოფლიოში მიიღებენ რამდენად მართალია. ძალიან კარგია, რომ მომეც ამის საშუალება და ვინც მისმენს, მინდა უთხრა, რომ ეს წამალი არის ამერიკაში შეიქმნა იქი წარმოება და ამერიკის წამლის ასოციაცია FDA მისცა ლიცენზია უკვე თავის ქვეყანაში ეს წამალი აპრობირებული იყო, გამოცდილი იყო და მხოლოდ ამის მერე არანაირი საცდელი არ არის. არანაირი საცდელი არ არის. რა გვერდით მოვლენები აქვს ესეთი საშიში? პრაქტიკულად არაფერი. აი ის მკურნალობა, რომელიც ასევე ძალიან ძვირი ღირდა, მაგრამ ამასთან შეუდარებლად იაფია აი ამ პრეპარატთან შედარებით, საკმაოდ ბევრი ქონდა იმ ძველ პრეპარატებს გვერდითი მოვლენები და მაშინ კიდე მესმოდა, რომ სიძვირე პროგრამა არ არსებობდა, თუმცა ბოლოს სახელმწიფომ ამაზეც გააკეთა პროგრამა, მაგრამ ეს გვერდითი მოვლენები და აბყოლებდა ხალხს და აი ეხლა ძალიან დიდი ბოდიშ, რომ აი ჭორის გამო, თან არა მარტო ეს არის ჭორი, ბევრი ჭორი დადის კიდე, არ მკურნალობა, თან ეს პროგრამა დაუმთავრებელი არ არის, ოდესღაც დამთავრდება და მე ძალიან სანანებელი. როგორია, აი პროცენტულად რო შევხედოთ, დაახლოებით რამდენი ზუსტად მაგის პროცენტს ნამდვილად ვერ გეტყვით, ხა ჩემი პაციენტების რაოდენობა, აი პირველი ეტაპი რო დაიწყო 2015 წელს იყო, ნუ ვერ გეტყვით, აი მოსვენების საშუალება არ მქონდა, სამსახურს დავამთავრებდი ტელეფონით და უზარმაზარი მომართვიანობა იყო. შემდეგ ნელ-ნელა უკვე შემცირდა. სკრინინგიც უფასოა. სკრინინგიც უფასოა, ანუ დიაგნოსტიკაც ერთადერთი რასაც სახელმწიფო არ აკეთებს, ზალით არ უტარებს სკრინინგს და ზალით, ნუ იარაღის ზალით უკაცრავად არ უმკურნალობს. როგორ ფიქრობთ, იმ ხალხის რაოდენობა პროცენტულად ვინც დავშოთ თავს იკავებს, ისევ ეს რაღაც მითი რომ შეიძლება ეს უკუჩვენება ქონდეს, თუმცა ესე რო ავიღოთ პირდაპირ რაღაცა მარტივი ინტერვიუ ვლაპარაკოთ, შესაძლოა სიცოცხლე დაასრულო ამ დაავადებით და არის საშუალება რომ გადარჩე, ხო? ხო და ეს ხალხი არჩევენ რომ გარდაიცვალონ, ვიდრე გადარჩენ. აი ეს არის გაურკვეველი. რატო არჩევენ ამას, აი ამას ვერ ვიგებ. თან მით უმეტეს როცა მართლა, ანუ აი გვერდითი მოვლენები პრაქტიკულად, ნუ ძალიან ცოტა. ჩემს რამდენიმე ნაცნობს ქონდა პრობლემა ამ პროგრამით გარნიკულიდნენ და რა ვიცი, არაფერს არ უჩივიან, გარდა იმისა, რომ მადლობლები არიან. ყველაზე ცუდი არის ის, რომ პროგრამის ფარგლებში შეგიძლია იმკურნალო, ამ დროს აი ძველი დრო რო იყოს, ანუ პროგრამამდე ესე დავარქვათ. შეიძლება პაციენტს ფული რო ქონოდა გადასახდელი ამ წამალში, გვეთქვა რომ მოითმინე ჯერ არ ახლა სამკურნალო, ანუ ეს მთელი კრიტერიუმები იყო. მაგრამ ეხლა როცა უფასოა ეს პროგრამა და ყველა პაციენტის შანსი, გამკურნების შანსი არის უზარმაზარი. ჩვენ თვითონაც ვერ წარმოგვედგინა ესე ციფრები რო იქნებოდა. და არ მკურნალობს, აი მართლა უგებარი. ბატონ კახაბერ, რა არის ძირითადი გამოწვევი მიზეზი ჰეპატიტის, როგორც ვთქვით, ეს არის ნარკომანია და ეს არის ალკოჰოლ დამოკიდებულება, ხო? ალკოჰოლთან დამოკიდებულება, ალკოჰოლი უბრალოდ ჰეპატიტი, ანუ C, ეს არის ვირუსული ინფექცია. მისმენია ესეთი რაღაცა ცნობილი ფრაზა, რომ სვამს და ღვიძლი დაეშალა. ეს ალკოჰოლის გამო, ანუ ჰეპატიტი არის, ნუ ზოგადად ღვიძლის ანთება, ნუ დაეშალა, რასაც ხალხური ქვია, ეს არის გართულება ჰეპატიტის და ამ გართულება უკვე ალკოჰოლმა თვითონ ალკოჰოლმა შეიძლება გამოიწვიოს ტოქსიური ალკოჰოლური ჰეპატიტი. ნარკომანია ესე თავი. ნარკომანია არის უშუალოდ C ვირუსის, ასე ვთქვათ, შემტანი ორგანიზმში. სისხლის მიერი გზა არის მისი გადაცემის C ვირუსის და ნარკომანებში საინექციო ნარკომანებზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა. დიახ და გადადების რისკი როგორ ხდება და რა შეიძლება იყოს მიზეზი გადადების? ეს არის სისხლით, ხო? სისხლით გადადის და ყველაზე ხშირი კითხვა, რასაც ჩვენ ექიმებს გვისმევენ, არის წყვილები, ცოლ-ქმარი, ან სექსუალური კავშირები. 3-5% ესეთ შემთხვევაში, მაგრამ არავინ არ იცის 3%-ში მოხდება თუ 97%-ში, ამიტომ გამოკვლევა, ვისაც კონტაქტი ჰქონდა, აუცილებლად მათ ჩაიტაროს.
და მის მიხედვით ვერ ბატონ კახაბერ, არ ვიცი თქვენთან რამდენად სწორი იქნება ეს კითხვა, მაგრამ სახელმწიფოს თუ აქვს პროგრამა თუ აპირებენ თუნდაც თქვენი ექიმების რჩევით, რომ როგორღაც მოხდეს გაკონტროლება თუნდაც იმ დაწესებულებების, რომლის მართვაც შესაძლებელია, მაგალითად სილამაზის სალონები, სტომატოლოგიური კლინიკები. Ну, ვითომ რა, ზოგან ასტერილებენ, მაგრამ იმ დონეზე სტერილიზაცია ხდება, რომ არ იყოს ეს გადამდები? მე გეტყვით, რომ სანამ ეს პროგრამა, C-ჰეპატიტის პროგრამა დაიწყებოდა საქართველოში, მანამდე სახელმწიფომ დაიწყო უკვე კონტროლი აი ამ დაწესებულებების, საიდანაც შეიძლება გავრცელდეს C-ჰეპატიტი და საკმაოდ წარმატებულად მე იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევები გვაქვს, როდესაც ბავშვებს აქვთ C-ჰეპატიტი და მათ არც სექსუალური კავშირი ქონიათ არავისთან და არც ნარკომანები ყოფილან. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ადრეც იშვიათი იყო და ეხლა ჩემი აზრით უკვე პრაქტიკულად გამორიცხულია, იმიტომ რომ საკმაოდ კონტროლირებადია, არანაირ სილამაზის სალონი იქნება ეს თუ სტომატოლოგიური, ну, საერთოდ სამედიცინო დაწესებულება ლიცენზია აი ჰიგიენური წესების იქნება თუ εμის გამორიცხულია რომ მიეცეს ლიცენზია. ბატონ კახაბერ, გადავიდეთ კიდე სხვა ჰეპატიტები C არის ერთ-ერთი გავრცელებული და ამიტომ ვისაუბრეთ, არის სხვა ჰეპატიტებიც კიდე ხო, ჯგუფებია, რომელი ყველაზე მეტ გავრცელებული და თუ არის საერთოდ წინასწარ რაღაცა იგივე პრევენცია, რომ თავი დავიცვათ ჰეპატიტისგან. დავიწყოთ იქიდან რომ გავყოთ უნდა ჰეპატიტები, ანუ გავრცელებული ჰეპატიტი როგორც თქვი ანთებაა, მაგრამ არსებობს ვირუსული, არავირუსული. ანუ ვირუსულებში უამრავია, ანუ ყველაზე გავრცელებული ესეთი ბოტკინის სახელწოდების ბოტკინის სახელწოდებით არის დაავადება A ჰეპატიტი, რომელიც როგორც წესი, ну, გართულებას არ იძლევა, მაგრამ თავისთავად ყურადღება ჭირდება. ყველაზე რთული პრევენციას რაც შეეხება A ჰეპატიტის პრევენცია ხდება, ანუ ვაქცინა არსებობს და ასევე ხდება ყველაზე ჩემი აზრით რთული, გაცილებით რთული ვიდრე C ჰეპატიტი, ქრონიკული B ჰეპატიტი არის. ანუ ქრონიკულზე მაქვს საუბარი. C ჰეპატიტის შემთხვევაში უკვე როგორც გითხარით, ძალიან მაღალი მაჩვენებლებია განკურნების და B ჰეპატიტის შემთხვევაში საკმაოდ სერიოზული პრობლემაა. ჯერჯერობით არ არსებობს ესეთი მედიკამენტები, რომელიც ხალხს მაღალ პროცენტს მოგცემენ განკურნების, მაგრამ არსებობს პრევენცია, ანუ აცრა ასევე B ჰეპატიტის საწინააღმდეგოდ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ყველამ, ვისაც ყველა უნდა აიცრას. აი C ჰეპატიტის სამშობლოში კეთდება. აცრები სამშობლოში კეთდება, ახალშობილებს უტარდებათ ვაქცინაცია. ბატონ კახაბერ, C ჰეპატიტზე თუ ისე ვისაუბროთ, ნარკომანი და სხვა მიზეზები, აი ეგრეთ ბოტკინი და ეს B ჰეპატიტი, ამის გამოწვევის მიზეზი რა შეიძლება იყოს? ბოტკინის, ანუ A ჰეპატიტის გამოწვევის მიზეზი არის ჰიგიენური წესების დაცვა. და არ დაცვა უკასრულად დარღვევა. რაც შეეხება B ჰეპატიტს, ისიც შრატისმიერია და ისიც მხოლოდ ესეც ეძახიან შრატისმიერი ჰეპატიტი, ანუ ეს მხოლოდ სისხლით გადადის. სისხლით გადადის. როგორც C ჰეპატიტი. ერთი მინუსი აქვს კიდე C ჰეპატიტს, გარდა თავის სხვა მინუსებისა, რომ ვაქცინა ჯერჯერობით არ არსებობს C ჰეპატიტის საწინააღმდეგოდ. თუმცა ისიც არ არის როგორც C ჰეპატიტი, ხო? თუ ეს ქრონიკული ფორმა აქვს B ჰეპატიტს, შეიძლება რომ დიდხანს ადამიანი კარგად იყოს. თუ მაინც არის რაღაცა ისე ანალოგიურად მოქმედებს ცუდად და იწვევს ციროზს და მის დანარჩენს როგორც C ჰეპატიტი, მაგრამ B ჰეპატიტის თუკი მკურნალობა საკმაოდ რთულია, მართვა შეიძლება, ამიტომ ყველა ვინც კი იცის რომ B ჰეპატიტი აქვს, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და უნდა კონტროლის ქვეშ იყოს, რომ რაღაც გართულება. კონსერვდება ეს დაავადება, თუ პროგრესირებს არა, მაგრამ ყოველთვის მისი აი ვირუსის საწინააღმდეგო მკურნალობა ექიმმა გადაწყვიტოს, უნდა ჩაიტაროს, არ ჩაიტაროს, ეს ძალიან ბევრი სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში მაინც ის კულტურა ვერ ამაღლდა, რომ რაღაც გამოკვლევა ჩავიტაროთ ხოლმე ექიმს მიმართოთ, უბრალოდ ჩვენ ჯანმრთელობის მდგომარეობის გაგების გამო და დავუშვათ მოხდა ისე რომ ადამიანს ისე დაიმართა ეს ჰეპატიტი, რომელიმე რომ არ იცის დავუშვათ. რა არის ის მიზეზები, რითაც შეიძლება მივხვდეთ რომ რაღაცა მსგავსი გჭირდა სასწრაფოდ მეთოდით ექიმთან. შეიძლება რაღაც გამოვლენა. სხვა ჰეპატიტზე როცა არის საუბარი, ანუ იქნება A, B, C და სხვა, ну, სიყვიკლე პირველ რიგში და იძულებული ხდება სიყვილის გამო პაციენტი მიმართოს ექიმს, ну, რატომაც რო გაყვეთდება. თუმცა ამას შეხედე არაფერი ხარ. არა, მე პირველ თვალებში უყურებ. ჩვენ ეს ეგ დაცულები ვართ. პაციენტი არ ვარ, მაგრამ პაციენტები არცეთ. მაგრამ რაც შეეხება, ну, შეიძლება უსიყვდილოდ მიმდინარე ფორმა იყოს, ну, სისუსტე, მოთენთილობა, ადვილად, ეს არის უკვე უფრო ქრონიკული ჰეპატიტების ძირითადი ნიშნები, თუმცა ესეც აი C ჰეპატიტს ნაზმკვლელს ეძახიან, იმიტომ რომ როგორც წესი კლინიკური გამოვლინება ამ ქრონიკულ ჰეპატიტს არ აქვს და როგორ ვიქცევით იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ ვფიქრობთ რომ შეიძლება ჰეპატიტის მატარებლები ვიქცევით ნებისმიერ შემთხვევაში კარგად ვიქცევით ზოგადად მაგრამ მე არის ამის არა როგორ უნდა იყოს პირველი ნაბიჯი პროგრამაში ჩავერთოთ ვფიქრობთ ხარ თუ არა კანდიდატი ან რა არსებობს სკრინინგი არსებობს მაგის
თითუმეტი კიდე უფასო C ჰეპატიტზე გამოკვლევა შეიძლება ძალიან მარტივად და თუ საჭიროა მე ღმერთთან დაგიფოროთ, მაგრამ მკურნალობას და აი ამ თვითონ ამ პროცესში ჩაბმა, ანუ ლოდინი ჭირდება, თუ ნებისმიერ ადამიანს დიაგნოზის დასმისთანავე შეუძლია მკურნალობა დაიწყოს. დიაგნოზის დასმისთანავე, მაქსიმუმ 2 კვირაში უკვე ყველა ანალიზი, რაც წინასწარი ანალიზი, ანუ გასაკეთებელი, ის უკვე იკეთებს ამ ანალიზებს და რამდენიმე დღეში უკვე ადრე თუ კი ეს ერთი თვე ჭირდებოდა, ანუ უამრავი ხალხი რამდენიმე დღეში ჩდება პროგრამაში და შეუძლია დაიწყოს მკურნალობა. ანუ მაქსიმუმ 1 თვეში როგორც კი გაიგებს, შეუძლია მკურნალობის დაწყება. ასე გავრცელებულია ბატონო გახაბრა სამწუხაროდ საქართველოში ეგრეთ წოდებული ღვიძლის გადანერგვა ციროზიანი ხალხისთვის და სამწუხაროდ ხდება რომ უცხოეთში მიდიან ხოლმე როგორც საქართველოშიც რაღაც გარკვეულწილად ამ პროგრესია და გადანერგვა ხდება. მათაც ალბათ ვისაც აინტერესებს კიდე ერთხელ ვიძახი სამწუხაროდ ეს თიც ბევრია და შეიძლება გვისმენენ მათ ახლობლები გვისმენენ და მათ დამაიმედებლათაც ვთქვათ 2 სიტყვა ციროზიანებისთვის. დასაიმედებლად ერთადერთი რაც შემიძლია თქვა აქამდე არ უნდა მიიყვანოს არავის მაგრამ თუ მივიდა უკვე საქმე არსებობს საქართველოშიც აი დღეს კვირას ჰქონდა შეხვედრა კორეელი სპეციალისტია თან მსოფლიო დონის სპეციალისტი იყო ჩამოსული ამ საკითხთან დაკავშირებით და მას აქვს სურვილი რომ საქართველოშიც და ქართულ გუნდთან ერთად გააკეთოს საკმაოდ ახალგაზრდა საკმაოდ წარმატებული გუნდია მიხარია რომ ახალგაზრდა ექიმები არიან და ძალიან უნდათ რომ ეს გახდეს უკვე ტრადიციული ჩვენთან იცით რა არის საკმაოდ მაინც ძვირადღირებული ოპერაცია და ამიტომ მასიურად ეს გადანერგვა არ ხდება მაგრამ ну რაღაცა ალბათ მე მომავალში სახელმწიფოც ზრუნავს უკვე რამდენადაც ვიცი და ისიც ჩაერთვება ამ პროცესებში და რა დაფინანსებას გარკვეულს მაინც აქამდე არ უნდა მივიდეთ, უნდა ვეცადოთ პირველად თქონდა აქამდე არ უნდა მივიდეთ. რამდენადაც მე ვიცი, არ ვიცი რამდენად ეს მართალია, გადანერგვა არ ნიშნავს 100%-იან შედეგს, შეიძლება შემდგომ ღვიძლი ვერ განვითარდეს, ხო? არა, ну ეხა იქ შეთავსება, ანუ რამდენად მიიღებს ორგანიზმი ინგლისს, მაგრამ დღევანდელი აი გადასახედიდან ძალიან მაღალი პროცენტია გადარჩენის. გადარჩენის, კი ბატონო. ხონთ, ну მე თავისთავად იმასაც მოფრთხილება და მოვაჭრება. ხო, უნებრივია, ეს გადანერგვა და ეხლა ისე გავარგზი რაღაცა სმაჭამა და ნარკოტიკები. აი მე ისე შემიძლია გითხრათ, საზღვარგარეთ მიდის ხალხი, ხო, ვისაც C ჰეპატიტი აქვს და გართულებული აქვს უკვე. უკვე საზღვარგარეთ, აი იგივე რამდენიმე ჩემი პაციენტი გადაცანერგა წავიდა საფრანგეთში, იქიდან გამოუშვეს უკან ჯერ C ჰეპატიტის პროგრამა გვაქვს, C ჰეპატიტისგან განიკურნე, იმიტომ რომ გადანერგვის შემდეგ მე მაინც უნდა იმკურნალო C ჰეპატიტის, ამიტომ ჯობია ეს პრობლემა მოაგვაროს, ანუ განიკურნოს C-სგან და მე გაიგეთოს გადანერგვა. ან ბატონ კახაბე, როგორია C ჰეპატიტის მატარებლების ცხოვრების წესი? როგორი უნდა იყოს? როგორი უნდა იყოს? ისევე როგორც ყველასი აუცილებლად ჯანმრთელი. ანუ მათ მოეთხოვებათ რაღაც განსაკუთრებული პირველი რაც გამორიცხულია C ჰეპატიტი იქნება B ჰეპატიტი ნებისმიერი ქრონიკული ჰეპატიტი ალკოჰოლის მიღება. ყველაზე რთული თვე გვაქვს ჩვენ ჰეპატოლოგებს ახლა წინა საახალწლო პერიოდში ვაჭრობა ერთი ჭიქა ორი ჭიქა და ასე შემდეგ და ჩვენ კატეგორიულ უარს ვეუბნებით რა თქმა უნდა არ შეიძლება ეს არის პირველ რიგში ხა იმის მიხედვით მე რა მდგომარეობა აქვს ინდივიდუალურ პაციენტს ინდივიდუალურად ფიზიკური დატვირთვა კვების რეჟიმი და ასე შემდეგ თუმცა ჯანმრთელი ცხოვრების ის როგორც ჯანმრთელ ადამიანს ჰეპატიტიზმზე ჰეპატიტიზმს უფრო მეტი სამწუხაროდ ბევრი დაავადება მათ შორის ონკოლოგიური და სხვადასხვა ძალიან გაახალგაზრდა ამ კუთხითაც არის სამწუხარო ტენდენცია და ახალგაზრდებშიც არის ხო ხშირად სამწუხაროდ არის რა თქმა უნდა თუმცა ერთი ქალბატონებშიც და მინდა გითხრათ რომ არა მარტო ახალგაზრდა ქალბატონებში საკმაოდ ისეთი ასაკოვანი რომელსაც არანაირ ნარკოტიკთან შეხება არ ქონია და ყველა გაკვირვებულია თან ძალიან ცნობილი ქალბატონები, მაგრამ ნუ აღმოაჩნდათ, ნუ ხან ადრე ხა ძველ დროს ამ დაავადებას როგორც გითხარით, კლინიკური განხორციელება არ აქვს და როცა იგებენ სრულიად შემთხვევით ექიმს რომ მიმართავენ, მე უკვე ნარკოტიკთან შეხება არ ქონია, ამ დროს სალონებში ხა ადრე რა. კი, ოქროს ნორმების დარღვევას ადამიანი და ნუ მე მიმართოს ექიმს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, უსურვებთ ყველა ჯანმრთელობას, ბუნებრივად და კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ სახელმწიფო ეძლევა შესანიშნავ საშუალებას, ვისაც აქვს სამწუხაროდ ეს პრობლემა, რომ სულად უფასოდ ძალიან ძვირადღირებული პროცედურა ჩაეტარონ და იყვნენ ჯანმრთელები. რა არის მაინც ისეთი მოგვარებული საქართველოში, მაინც სალონები იქნება ეს თუ არის რომ გითხრათ და რასაიჩემი ხლა. მაინც ალბათ იქნება სადღაც კიბის ქვეშ რაღაცა. მე ჩემი ნიფტები სალონებში გაგვატარეთ კალენდარი. არა, მაინც სიფრთხილეს თავი არ სდგება. კარგი, ფრთხილ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ, მადლობა პარტნიორობისთვის, კიდევ ერთხელ ანდრია პირველწოდებულისა და ვახტანგ გორგასლის საინებას გელოცავ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად ვადაბადეთ ნახვამდის.